Mekid ertel mogesalmebit Alek Usudadze, Bitcoin Embassy საქართველოს დაფუძნებელი. Ეს არის ასეთი ორგანიზაცია, არასამთავრობოსნაირი, არაკომერციული ორგანიზაცია, რომელიც აწარმოებს Bitcoin-ის და blockchain-ის ტექნოლოგიების გამვითარებას მსოფლიოში, საინფორმაციო მხარდაჭერას და იმ სიახლეების და იმ ასე ვთქვათ ტექნოლოგიური წინსვლების გავრცელებას საქართველოში ამ შემთხვევაში ჩვენგან და სხვა ქვეყნებში არის Bitcoin Embassy, უკრაინა, შვედეთი, გერმანია და ასე შემდეგ. Ალბათ რახან აქ მოведით მეტნაკლებად ყველა Bitcoin-ის და Bitcoin-ის ტექნოლოგიების შესახებ მეტნაკლებად ყველა ვიცით. Ანუ ის რო რა არის Bitcoin-ი, ალბათ ძალიან დეტალური ახსნა არ დამჭირდება, ხო ამას. შესაბამისად მოდით ვისაუბროთ ეს იმაზე, თუ რატომ მიიღო თავიდან მინდა თქვა ის, რატომ მიიღო Bitcoin-მა ფულის დატვირთვა და ფულის არსი. Რატომ მიიღო Bitcoin-მა? Bitcoin-ი თუ არ ვიცით ვინმე, ანუ მისი რაღაც ისეთი თვისება, რაც ფულთან დაკავშირებულია, მითხარით ხელი ავიწევთ და მე გავავრცელებ და ვიტყვი ერთი ხუთი წუთი, ხო? Კარგით, მაშინ ვიტყვი. Bitcoin-ი არის როგორც ასეთი ხეშის რაღაც ციფრების და რიცხვების ერთობლიობა, რომელიც არის უნიკალური, ანუ არ მეორდება. რთული გასაყალბები თითქმის გაუყალბებელია, მომძანთ. ანუ ვერ გააყალბებ, იმდენად რთულია, რომ კრიპტოგრაფიული ალგორითმების მეშვეობით ყოველ შემთხვევაში ყველა ცდილობს, რომ რამენაირად ან გააყალბოს, ან მოიპაროს, ან გატეხოს, მაგრამ შედეგად ნოლი. ისეთი დიდი კომპანიები, როგორც არის მაგალითად Microsoft-ი, IBM-ი, იქ Dell-ი, როდესაც თავის ახალ რაღაც პროდუქტს უშვებენ, ან ანტივირუსები, აცხადებენ, რომ ამას თუ გატეხავ ამ სერვერს, ან რაღაც ჰაკერებისთვის, გაძლევთ $50,000 აჩუქრათ, ან $10,000, ან რაღაცა დასაჩუქრებას აკეთებენ. იმათ თუ ღირთ, ეს ნახვრეტი, ასე ვთქვათ, რომ იპოვოთ. კრიპტო მაინინგის შემთხვევაში, ვინმემ რომ იპოვოს ეს ნახვრეტი და ვინმემ რომ მოახერხოს ამ კოდის გატეხვა, შეუძლია მთელი ბიტკოინების მასა მოხსნას და წაიღოს სახლში. გატეხვაში იგულისხმება, რომ ის ტრანზაქციები და ის ალგორითმები, რაც ყველასთვის აღიარებულია და ყველამ ვიცით, შეცვალოს ალგორითმი და თავის შუაზე დაწეროს ისეთი, რომელიც ჩვენ გვგონია, რომ ის არ იმუშავებს, მაგრამ იმუშავა. შესაბამისად, თუ ის ადამიანი, ნერე ახლა მე მოყვები კრიპტოგრაფია როგორ მუშაობს, ისა ბიტკოინის მაინინგი როგორ მუშაობს. Თუ მაინინგში ის პროცესები, როგორც გაწერილი არის დამფუძნებელმა სატოში ნაკამოტომ, ეს არ ვიცი, ადამიანი იყო, შეიძლება ვიღაც ხუთი კაცი იყო, ათი კაცი, არავინ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მოკვდავებს ამის ცოდნა არა გვაქვს. მაგრამ თუ მან ეს დაწერა და გამოაქვეყნა და ჩვენ ეს ავიკითხეთ და მაგის გარდა სხვანაირად ვინმე მოახერხა ამის გაკეთება, მაგ შემთხვევაში იმ მთელ ბიტკოინებს მიითვისებს ის. თუმცა ყველა მათემატიკოსი და ჰაკერი და ასე ვთქვათ პროგრამისტი აღიარებს, რომ ეს შეუძლებელია და დამანებეთ თავი, მე ამის გამკეთებელი არ ვარ. შესაბამისად, ხალხმა მიხვდნენ, რომ ამაზე წვალებას აზრი არ აქვს არანაირი. ეხლა რაც შეეხება ფულის და უფრო სწორედ ბიტკოინის გარდაქმნას ფულად. ჩვენ ვიცით, რომ ფული, რომ ვაღიაროთ როგორც გადახდის საშუალებად, სამი ძირითადი ფაქტორი უნდა ქონდეს. ნდობის ფაქტორი. ახლა ნდობის ფაქტორზე მინდა გაჩვენოთ მაგალითი. ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ ვენდობით ლარებს, ხო? საქართველოში. მაგრამ აბა მითხარით, ამას ხო უფრო ძალიან ვენდობოდით თავის დროს. კარგი იყო, არა? ხო, მაგრამ ეხლა ამით რომ სადმე მაღაზიაში მიხვიდეთ, შეიძლება ვინმე პენსიონერმა ერთი ფული მოგცეს, ორი მოგცეს, ისიც ნოსტალგიის ვარიანტში. შესაბამისად, ნდობის ფაქტორი უნდა არსებობდეს. რაღაცა უნდა ქონდეს ჩვენ, რასაც ერთმანეთში გავცვლით და ზედ აუცილებლად უნდა ქონდეს ნომინალი. ანუ მათემატიკური გამოსახულება რიცხობრივი, რომ ჩვენ ვიცოდეთ 10000 რამდენია და 5000 რამდენია და 1000 რამდენია. რაღაცა რიცხობრივი გამოსახულება უნდა ქონდეს. აი სხვათაშორის კუპონს ქონდა, გახსოვთ კუპონი ყოველას წინა საუკუნეში. კი? თუ მაქვს, მე მგონი რომ მაქვს. არა. სადღაც ეთყობა ვიღაცას მივეცი. სამაგიეროდ ეს მაქვს. 51-იან. რისკულისთვისაც დაგიჭერდა. და
ქუჩაში რომ გამოსულიყავ მაგი თავის დროს დაგიჭერ 50 მეტრით. აბა საიდან შენ ქონდა 50 მეტრი მოსწავლეს და ახალგაზრდას 50 მეტრი არ უნდა ქონდა. Ხო, ანუ ფულის თვისება რომ მიიღოს, სამი თვისება რამემ, ნებისმიერმა, მაკარონმა მიიღოს, შეიძლება ფოლგის ნაჭერმა მიიღოს, რაღაცა უნდა ქონდეს სამი ძირითადი თვისება. პირველი, უნდა არსებობდეს ნდობის ფაქტორი. Ადამიანები უნდა ვენდობოდეთ ერთმანეთს, რომ რამე მომსახურება ან პროდუქტი გავცვალოთ იმ რაღაცის საფუძველზე, რომ ის იყოს ასე ვთქვათ შუამავალი. Აუცილებლად მას უნდა გააჩნდეს ნომინალი, ანუ რიცხობრივი გამოსახურება, რომ ვიცოდეთ რამდენია. Ar შეიძლება 1 კილო ფული 2 კილო მაკარონზე გადავცვალოთ, ეგ აბსურდია. Და მესამე, უნდა იყოს რაღაცნაირად ემისია შეზღუდული. Emisia შეზღუდული გესმით ხომ? Anu მისი წარმოება ამ ვიღაცის ხელში უნდა იყოს ვისაც მეტნაკლებად ვენდობით, ან უნდა იმან დაგვაჯეროს რომ ვენდობით. Anu თუ ემისია არის განუსაზღვრელი და ვისაც არ ეზარება ბეჭდავს, ჭრის, ხატავს, იმას ფულად ჩვენ ვერ გამოვიყენებთ იმაში, რა ქვია, ურთიერთვაჭრობაში. Შესაბამისად, აი მაგალითად, ჩვენ რატომ ვენდობით დოლარს? Იმიტომ რომ ამერიკის სარეზერვო ფონდი ამბობს რომ იცით რა ხალხო, მე აი რაღაცა მართალია ძალიან ბუნდოვანია და კაცმა არ ვიცით რაზეა დამოკიდებული ამერიკის დოლარის, ამერიკული დოლარის სიმყარე, მაგრამ შესაბამისად იქ რაღაც ბევრი ხალხი, მილიონები და მილიარდობით ხალხი ამას რომ ენდობა და წლების საუკუნეების მანძილზე ვენდობით, ეს უკვე გვაძლევს რაღაცნაირ მეტნაკლებად საფუძველს იმისას, რომ დოლარს ჩვენ ვენდობით და რაღაცა გრძელვადიანად შეგვიძლია შევინახოთ. Ის ქაღალდი კუპიურის ნაან პლასტიკურ ბარათზე ქონდეს ანგარიში დოლარში, რომელიც გვეუბნება იმას, რომ ჩვენ ამ ნომინალით და ამ რაღაც რაოდენობით რაღაცა მოლოდინი გვაქვს, რომ სამ თვეში, 1 წელიწადში, 5 წელიწადში, 9 წელიწადში რაღაც ქონების შეძენის საშუალება გვაქვს, ან დაუშვათ მომსახურების. Ეს ყველა თვისება რეალიზაცია, ამ ყველა თვისების რეალიზაცია მოხდა ბიტკოინში შემდეგნაირად. Თვისება ნომერი 1, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა ვენდოთ 21 საუკუნეში ცოტა აღარ მუშაობს. Იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყნები ერთმანეთს, სახელმწიფოები ერთმანეთს, ქვეყნები არა, სახელმწიფოები ერთმანეთს არენდობიან. არენდობიან რამოდენიმე ფაქტორის გამო. Იმიტომ რომ მათი ერთმანეთში ეკონომიკა დღეს არის ხვალ შეიძლება არ იყოს, აგერ რუსეთი და თურქეთი 2 წლის წინ მშვენივრად თანამშრომლობდნენ, დღეს ვერ თანამშრომლობენ. მეორეც იმ ქვეყანა იმ სახელმწიფოში, სადაც ეს ასე ვთქვათ ჩვენებურად ფული იბეჭდება, ანუ აწარმოებენ რაღაც ფულს, ის შეიძლება ისეთი ხალხის ხელში მოხვდეს, რომ მათ ძალიან ძლიერი კერძო ინტერესები ჰქონდეთ. ეგ ნიშნავს იმას, რომ ფული უკანონოდ დაიბეჭდება, წარმოიშვება უკანონო რაღაცა ფულადი მასა, რომელსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, შეიძლება 10 წლის მერე გავიგოთ. ის რა ქვია მყარი არგუმენტი რომ იყო 50-იან წლებამდე, რომ ფული იყო მიმული ოქროს მარაგებზე, უკვე ამდენ 70 წელია აღარ არსებობს ეგეთი რაღაცა და არანაირი არც ერთი ვალუტა ფულის ოქროს მარაგზე არ არის მიმული. თუმცა ეგ იმიტომ მოხდა, მე როგორც ხვდები, რომ ოქრო წავიდა სამრეწველო და ქიმიურ საწარმოებში. შესაბამისად, იქიდან უკვე ეს ოქროს ღირებულება, როგორც საიუველიროდან უფრო გადავიდა სამრეწველოში. Და შესაბამისად, ნუ იქ სხვადასხვა მიზეზებიც იყო, მაგრამ ერთ-ერთი ალბათ ეგ იყო. ხო და მესამე, რაც არის მთავარი, ემისიის შეზღუდვა. Ანუ რაოდენობრივად ბიტკოინი ვერ იქნება 21 მილიონზე მეტი. 21 მილიონი არის ამ ალგორითმით გათვლილი, მათემატიკურად ეს დამტკიცებულია, რომ 21 მილიონ მეტზე ვერანაირად ვერ დამოვითვლი და დღევანდელი მონაცემით გამოთვლილია უკვე 15.5 მილიონი დაუშვა. 15 მილიონის ფარგლებში უკვე გამოთვლილია. შესაბამისად, დარჩენილია ის 6 მილიონი ბიტკოინი გამოსათვლელი, რომელიც საკმაოდ რთული და რთულია ყოველ დღე, ყოველ წელიწად. Როგორც მათემატიკოსები იძახიან, 2140 წელს დასრულდება. მაგრამ საინტერესო იქნება უახლოესი 4-5 წელი მაინინგის, მე უკვე აღარ. მე იმდენად რთული იქნება ამის გამოთვლა, რომ თითქმის აღარავინ მარტო ძალიან დიდი დატა ცენტრები გამოითვლია. Უფრო ტრანზაქციებზე იმუშავებენ. გასნიშნავს ტექნიკურად. ცენტრები გამოითვლიან, აი ხო ამას ხო ჭირდება თავისი აი პროცესინგი, მაგალითად რაღაცა იქნება კლიენტის სისტემა, რომელიც კი არ იქნება, არის. Ანუ ვიცი რომ საქართველოში არის დასაგები. საქართველოში არა, მთელ მსოფლიოში არის და იქნება. გაიზრდება ეს რაოდენობა ამისი, ამ საკმარისია. რა თქმა უნდა.
ეგ ზუსტად სატოში ნაკამოტომ თავის დროზე გამოთვალა. Რა სირთულით გაიზრდება მაინინგი და რამდენად მომემატება გამომთვლელების რაოდენობა. Ეგ არის უკუ პროპორციული ერთმანეთს, რაც უფრო მეტად იზრდება, პირდაპირ პროპორციული, რაც უფრო მეტად ეზრდება გამომთვლელები, მით უფრო რთულდება ალგორითმი. Mi-a trebuit să dau gamutul în proces. Algoritmii givia. Cargi, dau brun, magazin, gadaval, mai nici sistemul lui Knema, mai nici sistemul dau brun debi. Anu, pulis, rogor, caseti, pulis, datvir, tu isarsi, bitcoin, ma miro, imit omrom, ce e, nada mie nebi, da, saham se pojel, tvenc, vegar, vendobit, tako elani, vagiare, ta, vendobit, rom, vendobit, isa, vagiare, tro, vendobit, matematikas. Imit omrom, e hlave, matematikis, გამოთვლა იაპონიაში მათემატიკა საქართველოსში და ამერიკაში მათემატიკა მათემატიკა შესაბამისად თუ ის ფორმულა მათემატიკური რომელიც იქ თვლის იაპონიაში რაღაცას და აქაც თვლის რაღაცას ორივე მათემატიკოსი აღიარებს რომ ეს ერთ და იგივეა შესაბამისად დობის ფაქტორი არსებობს მათემატიკის მიმართ და არა ადამიანების მიმართ როგორც სუბიექტების მიმართ თუ ჩვენ იაპონიაში ვენდობთ მათემატიკას და ვაღიარებთ რომ ეს არის ზუსტი მეცნიერება შესაბამისად ავსტრალიაში და ამერიკაში იგივეა აბარაგინდოთ საჭიროებიდან გამომდინარე თუ ინოვაციური პროექტი. საჭიროება არ იყო. მანდ თემა ის იყო, რომ ბიტკოინ, საერთოდ ბლოკჩეინის გამოგონება უფრო იყო თავიდან როგორც ამბობენ პროგრამისტები, ეს იყო როგორც ტორენტი. Ანუ დეცენტრალიზებული ბიტკოინის თავარი და ბლოკჩეინის თავარი უმთავრესი, ასე ვთქვათ, ის არსი არის ის, რომ დეცენტრალიზებულია. არავისი არ არის. ყოველ შემთხვევაში ვერავინ ვერ ამტკიცებს, რომ ცენტრალიზებულია. Ღიად ვერავინ ვერ ამტკიცებს, რომ სადმე მისი ცენტრი არსებობს. შესაბამისად, თუ ჩვენ ვიტყვით იმას, რომ რაღაც არის დეცენტრალიზებული, ხუთ კაცმა რომ ეს შევიკრათ და პირი შევკრათ, ასე ვთქვათ, მე-6, მე-7 და მე-9 ჩვენ არ აგყვებია. Და შესაბამისად ჩვენ ვერაფერს ვერ ვიცავთ. აქედან გამომდინარე, ეს თავიდან იყო როგორც ახლა თქვი, ტორენტის ტიპის პლატფორმა უნდა გამხდარიყო დეცენტრალიზებული. Მაგრამ მან მიიღო ფულის სამი თვისების საშუალ სამი თვისება მიიღო ფულის. Პირველი ვერ ყალბდებოდა, მეორე მას შეეძლო, მას აქვს მათემატიკური, ასე ვთქვათ, რიცხობრივი ნომინალი 1 10 5 100 და შეგვიძლია დავუშვა თქვათ, რომ მე 5 ბიტკოინი მოგეცი, შენ 10 ბიტკოინი მომეცი და ასე შემდეგ. Და ბიტკოინის ღირებულება ვიცოდეთ იქიდან სხვა ვალუტების მიმართ. Უბრალოდ ღირებულება კი არა, გაცვლითი კურსი. Ფულს აქვს გაცვლითი კურსი, თუ არა ფულს ღირებულება როგორც ასეთი არა აქვს. კი ბატონო. ამას ვინ არეგულირებს? ამას რეგულირდება ფასის. არ სად არეგულირდება? საერთაშორისო სავაჭრო ბირჟებზე რეგულირდება მარტო. არავინ არადგენს და ვერც ერთი მინისტრი ვერ გეტყვით, ხვალ ბიტკოინი $300 ეღირება. ეგ არის ყველაზე მარტივი და საინტერესო და გენიალური დამრეგულირებელი არის მაგის მიწოდება მოთხოვნა. მოგძან ბიჭო. Მოთხოვნა მიწოდებაზეა მარტო. Თუ გინდათ იქითკენ დაბრძანეთ, რა ვიცი, სადაც მოხერხებული კამერას რო არ დაეჯახოთ. შესაბამისად, კურსი, მისი კურსი. სხვათა შორის, მე რა ვიცი, ძალიან ვემხრობი იმ თეორიას, რომ არც ერთი ქვეყნის კურსი არანაირ ეკონომიკაზე არ არის დამოკიდებული. იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი სახელმწიფოს კურსი აღებული რაღაცა პერიოდში, რაღაც მოკლე პერიოდში, რო ცვლილება ხდება, ხო? ესე უცებ ეკონომიკაში მასეთი ცვლილებები ვერ ხდება, ვერც ქვემოთ, ვერც ზემოთ. ხოდა ძალიან ზოგიერთი ეკონომისტი მიმტკიცებს, რომ იქ ეკონომიკაში ინვესტიცია შეიძლება საქართველოში რაღაცა 1-5 მილიარდიანი ან 2 მილიარდიანი ინვესტიცია უცებ გააკეთო და რამოდენიმე ფეხნით ლარის კურსი აიწიოს, ან დაიწიოს, მაგრამ მსოფლიოში ახლა საქართველოს რო დახედოთ რუკაზე, ნებსის წერტილია, ხო? მისი ეგ არის რაღაც ისე კერძო დიდი კომპანია, რო რაღაც შეცვალო გამოცვალო. Ანუ ის რომ ჩვენ რაღაც საქართველოს ეკონომიკაზე მიბული გვაქვს ლარი და ის მე არ ვჯერა. Თავი შეიძლება ვინმე ჯერა და ბევრი ეკონომისტი ვეკამათები, მაგრამ მსოფლიოში როგორ შეგიძლიათ ამიხსნათ, აი ამერიკის ეკონომიკამ როგორ გაიზარდა და ლარი, ისა დოლარი, ევროს მიმართ ან იუანის მიმართ ზემოთ წავიდა და ქვემოთ წავიდა. Ну, абсурдია. იმიტომ რომ მე რატომღაც მგონია რომ ამერიკული დოლარი როგორც ასეთი ქვეყნის გარეთ უფრო მეტია ვიდრე ამერიკაში. იმიტომ რომ ნახევარი მსოფლიოზე მეტი დოლარში ვაჭრობს ერთმანეთთან. დობის ფაქტორია, ანუ ჩვენ მე ჩინელი და
Japonele, ertmaiți, vendobit, de im dolari, ragața, masa, ertmaiți, ce ucilit, doar masa, nominal, da, dobis factor. Și asta v-am misat, rahan, bitcoin, argaci, arcert, tahamci poscveș, asept cu azemokme, dobis factoris, kavlina, halhma, dobis factoriația. Imitom rom, mem, gera, isrom, hal, cerdiloid, corei, sunt tavroba, bitcoin, scurse, vermoachtens, semokme debas. Შეიძლება იყიდოს რაღაც დიდი რაოდენობით, მაგრამ ეგ იქნება ერთი კვირა, ორი კვირა, მერე ვეღარ იყიდის. Ხო რაღაც თუნდა გადაცვალოს, არა დოლარით, რუბლით, რაღაც თუნდა გადაცვალოს და თავისი ფული არავის არ ჭირდება. Შესაბამისად, ბიტკოინმა შეიძინა ის თვისება ფულის, რაც არის ნდობის ფაქტორი. ნდობის ფაქტორის შემდეგ მან აღიარებულია და ეს პროტოკოლირებულია ყველგან, რომ არის 21 მილიონი. Შესაბამისად, წარმოიდგინეთ, ახლა თქვენ გაქვთ რაღაც რაც რაღაც პერიოდის მერე მისი წარმოება შეჩერდება. Ხომ ლოგიკურია, რომ მისი ფასი გაძვირდება? Იმიტომ რომ ადამიანები 7 მილიარდია, 21 მილიონი თითო-თითო რო დაურიგო, წვეტა მოხდება და დახოცავენ ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, ნდობის ფაქტორი ნელ-ნელა იზრდება. ნელ-ნელა იზრდება იმიტომ, რომ ზოგიერთ სახელმწიფო და სწორედ ფიქრობენ, ბლოკავს ბიტკოინის განვითარებას, მაგალითად რუსეთი. ისეთი სახელმწიფოები, რომლებსაც ეშინიათ, რომ არასწორი ეკონომიკა აქვთ, არაჯანსაღი ეკონომიკა აქვთ და რაღაც მისი ეკონომიკის ეკონომიური ფაქტორები არის იძულებით ბერკეტებზე დამყარებული, ნუ სხვა გზა არ აქვთ რა ქნა, ის რომ გაუშვან ხალხი და თავისუფალ ვაჭრობაში, ასე დემოკრატიული ვაჭრობაზე მიუშვან ხალხი, თავისი კურსი ქვეყნის ეროვნული ვალუტა უფუჭდება. Სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, რუსეთი ძალიან ეწინააღმდეგება ბიტკოინის ვაჭრობას ქვეყანაში, ანუ მაღაზიებს უგრძალავს, რომ მასზე ამ ვალუტაზე იმუშაონ. მომძანეთ. Და მინდა გითხრათ, რომ 8 აპრილს აი მოგაწოდებ, არ იმდა დავბზანეთ ამ. იმედი. 8 აპრილს სანქტ-პეტერბურგში ტარდება ბიტკოინის საერთაშორისო სიმპოზიუმივით რა, ყოველ წელიწადს კეთება კონფერენცია, უფრო სწორად, ყოველ წელიწადს კეთება საერთაშორისო კონფერენცია, შარშან ვიყავი კიევში იყო. წელს რატომღაც სურვილი არ მქონდა სანქტ-პეტერბურგში წასვლაზე, თუმცა ჩემი მეგობრები არიან იქ და ვთხოვე რომ მომიყევით მეთქი, მაგრამ ნუ რუსეთში ცოტა ჭირს, თუმცა მაინერები, თვითონ ეს აპარატები, ახლა ალბათ ზოგმა იცით, მერე დაუბრუნდები მე ამ თემას. Ანუ რაც რითიც ხდება ამ ტრანზაქციების გამოთვლა, მაინერების ძალიან დიდი რაოდენობა არის რუსეთში. იქიდან გამომდინარე, რომ ცივა და მაინერი სითბოს გამოყოფს და მეორე ელექტროენერგია არის თითქმის მუქთა. თითქმის მუქთა რუსეთში ნიშნავს მოპარული. მოპარული. ხო და როგორც მე ვიცი, ურალის ტყეებში არის დიდი დიდი მიგდებული ქარხნები, სადაც დააწყეს ეს აპარატურა. აი, დაახლოებით არის ვიზუალურად ასეთი. არ არის დაცული. აი, დაახლოებით გაჩვენებთ ახლა მე, რომ წარმოდგენა გქონდეთ რა არის ეგ. აი. ჩანს ხო? ანუ დააგვირდით ადამიანი რამ ხელა და რამ ხელა ფერმა გაკეთებული. და ჩაწყობილი აი ეს თითო მოწყობილობა დაახლოებით აი ესეთი. რამ ხელა. ფიზიკური დაცვა, ვიღაცა მივიდა და ფეხი დაარტყა, გატეხა. აქ გეოგრაფია გასპრომს იმას რა ქვია ევროპაზე გავლენას იმიტომ ახდენს, რომ ტრუბით გაზი უნდა გადაიტანოს ფიზიკურად და აქ გეოგრაფია არ არის საინტერესო, თვარეზე დადგი თუ გინდა იყოს მარსზე, ოღონდ ინტერნეტი მიიყვანე იქამდე როგორმე, რომ ტექნიკურად დაცული იყოს, ჩაქუჩი არავინ ჩაარტყას და არ გააჩეროს. შევიდა ვიღაცა და გატეხა. ხო, ახლა დაცვა თუ გააკეთე და შეხო გეუნები, რომ რუსეთში არ აძლევენ მაგის საშუალებას, მაინინგის უფლებას არ აძლევენ. ხო, სურო დროებითია, იმიტომ რომ მან როგორ არის ჩათრევა, ჩაყოლა ჯობია რა. ვებ ტრანსფერზე გადაცვლილია უკვე ბიტკოინი.
ძალიან ბევრ პლატფორმაზე ბიტკოინს ვლიან. Კარგი, დაუბრუნდეთ მაშინ თემას. Anu, băieți, alian, profesor, ce-ta meti hani mindaru, davut modro, romstor, gavigut, rares puli. Puli sarsi, arvici, ratom, ca și ele, bez comunisturi, gadmo naștie, gergeru, bicuiești, dar ce ne-li tu, ragat, magdagbari, ce-n puli, ai magalit, aset, kitoaru, davsua, ramdini, adamieni, metcuist, adamidasture, psimas, rom puli, aris capitali. Ce gulia, helia, vici. Vintulis rom puli aris capitali. Aris tu ara puli capitali. Anu ertiori adamiani etahme, baro puli. Ara arjobia. Kitkhvaze aris tu ara puli capitali. Pasuhi ari ori, dia kharis, ara ar aris. Vin etahme baro aris. Ai ramudenime adamiani aris. Karkit. Me aro etahme bi magmosazrebas. Da getqvit rato. Puli capitali ar aris. Puli aris capitali sazomi erteuli. Vzomavt pulis nominalit. Chven shegvizlevt vtkvat rom es kamera ghirs 1000 dollari. An 2500 lari. An 3000 yuani. Gamige an 800 euro. Svada sva nominalshi shegvizlia gavsazorot erti da igive nifti. Magram 12 valutashi ro gavsazoret. 12 jer mis ghirebuleba kho ar gaizarda. Isev ghirebuleba rats ari isev is ari. Amitom, ჩვენ რომ ნოუთბუქი გადავცვალოთ კამერაში, უნდა ვიცოდეთ რაღაცნაირად რიცხობრივი შეფარდება. Წონით ხარ შევაფარდებთ, რომ ის 1.5 კილოღეს და ეს 2 კილო. Amitom 4 ცალი ის უნდა ვიღოთ და ერთი ეს. Შესაბამისად, რაღაც გაცვლითი ღირებულება უნდა არსებობდეს, რომელიც არის ფულის ძირითადი შარსი. Თუ ჩვენ, მაგალითად, რაღაც აი ამ ქაღალდს მე გეტყვით, რომ ეს მაქს დაბეჭდილი სულ 10000 ცალი, ამას ვერ გააყალბებ და ქიმიური შემცველობა აქვს ისეთი, რომ დაცულია სადღაც საპატენტოში და ვერ გააყალბებთ. Ამას ხო ძალიან დიდი ღირებულება ექნება. Ჯერთი საკოლექციო ღირებულება რომ იქნება ეს ცალკე თემა, მაგრამ ამას ღირებულება ექნება და ძეთ დავაწერ 25. ეგ ნიშნავს რომ 25-ი და მექნება 50-იანი ქაღალდი და 25-იანი ქაღალდი. Ანუ მე შევქმნი ფულს, რომელიც იქნება მსოფლიოში ცოტა. Თქვენ თუ დაიჯერებთ რომ ამის მეტი სხვა მსოფლიოში არ არის, დიდი სიამოვნებით გამიცვლით, ხო, კაპიტალს ან რაღაცა ქონებას ამაში გამიცვლით. Იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეს თუნ დობით აღჭურვილია ეს ქაღალდი, ხვალ წახვალ და ამ ქაღალდით სხვა რაღაცა შეიძლება, სხვა კაპიტალს. Ანუ შესაბამისად, თქვენ თუ გინდათ კაპიტალის რაღაცნაირად აღრიცხვა რამე ერთეულში, უნდა ვთქვათ, რომელიმე ვალუტაში, რაღაც რაოდენობრივად. Ანუ 5000 დოლარი ღირს ავტომობილი. ეს შეიძლება ღირდეს 12000 ლარი, ან დაუშვათ 4000 ევრო, ან რაღაც მაგდაგვარი. Შესაბამისად, არ აქვს მნიშვნელობა რა ნომინალში აღურიცხავთ ნებისმიერ კაპიტალს. Კაპიტალი შეიძლება იყოს უძრავი ქონება, რაღაც რესურსი, ინტელექტუალური საკუთრება, მაგრამ მისი აღრიცხვა ხდება სხვადასხვა ვალუტებით, სხვადასხვა რიცხობრივი გამოსახულებით. ხო ვითახმებით ამაში? Თუ ეს ესეა, მაშინ რატომ არ შეიძლება კრიპტოვალუტაში აღურიცხოთ, რომელსაც როგორც წეხან აღნიშნეთ, აი ზოგიერთი არ დაგვეს რომ, მაგრამ სამ მინდა გავიმეორო, სამი თვისება აქვს. Ვერ ყალბდება, ჯერჯერობით ვერ ყალბდება ყოველ შემთხვევაში. Აქვს ლიმიტი ემისიის შეზღუდვა აქვს და იმ 21 მილიონზე მეტი ვერ გამომუშავდება და მესამე ნდობის ფაქტორი არსებობს, იმიტომ რომ არც ერთი სახელმწიფო და არც ერთი მთავრობა, ნუ ყოველ შემთხვევაში ღიად და ასე მიზანმიმართულად არ აპიარებს ამ ფულს, მაგრამ ხალხი ერთმანეთში ვენდობით, მე თქვენ გეტყვით რომ დღეს კურსი არის 410-415 დოლარი. Ai clave, zustat, vom arăbi marcielot. BTC. Odhas, odhi dolari. Aba da mi s-a helet, romeli mem, soplio, sahem se po valuta, romeli țaris, amis mea tedi, hirebulebis. Anu, ormoci dolari. Romeli me valuta, și giliat, romeli me valuta, ca idut, ormoci dolari, at, erti erteul. Mem goniro vera. Odh dolari, tura mega idut, kide cargie. Anu, misi erti procentis. Მიახლოებით 1%-თან ახლოს არის. Anu, თვითონ ბიტკოინი 100 ჯერ უფრო მეტად სანდოა,
am შემთხვევაში, ნუ პლუს მინუს რაღაც იწლება კურსი. ასჯერ უფრო მეტად სანდოა, ვიდრე სხვა ფიატური სახელმწიფო ვალუტები, როგორც არის იგივე დოლარი, ევრო, იენა, ფუნტი და ასე შემდეგ. Рубли კი, აი. Არ მინდა არავის დავწინო, მაგრამ ხო, აი, рубли ევროსთან, იმასთან, დოლართან USD თუ რუბლი 69 არის დღეს. ხო და, ну, ცოტა გასწორებულა, მაგრამ ну, აინც. Ეხლა დოლარში როცა 69 რუბლი ხდით, რა ვიცი, ორ-ორი ჩემოდით უნდა იაროთ ასე, ხო? ან სამ-სამი პლასტიკური ბარათით. Ну, აი, კერძოს დაამატებ რა, რომ გამოუშვებ. ხო და საქმეც მაგაშია, რომ კუპიურის გამოშვე, ჯერ ერთი კუპიურების გამოშვებაზე მინდა გითხრათ, რომ სოფლიოში ძალიან მკვეთრად მცირდება კუპიურების გამოშვება. იქიდან გამომდინარე, რომ ელექტრონული ფული გვაქვს. Ყველას პლასტიკურ ბარათზე ვიზა და მასტერკარდი და შესაბამისად რა ხდება, დილით მოდის ბანკში ოპერატორი, კრიფავს კლავიატურაზე, ნამლუქის კლავიატურაზე ციფრებს, აწვება enters და ვიღაცის სახელობით ანგარიშზე ციფრები ჩდება, ხო? ეგ იმ სისტემაში მთლიანად იქნება ვიზა, მასტერკარდი თუ სხვა იბანი თუ რომელიმე სისტემაში, ეგ ნიშნავს იმას, რომ რომელიღაცა ორგანიზაციას ანკერდებს, რაღაც კაპიტალი გაეზარდა. Ეგ ხო ვირტუალიზაცია, რეალურად არის ვირტუალიზაცია, ანუ თუ იმ ოპერატორმა შეეშალა და 5-0-ის მაგივრა და 8-0 დაწერა, კი გამოასწორებინებენ ერთ საათში და გაუბრაზდებიან, მაგრამ ამიტომ ფული მაგას მომობ, ზუსტად რომ სწორედ მინდა ფულის არს ჩავწუდეთ. Ფული როგორც ასეთი რაღაცა კაპიტალს არ წარმოადგენს. Ის არის მხოლოდ კაპიტალის აღრიცხვის საშუალება და იგივე ელექტრონული ფული, რომელიც ჩვენ გვაქვს პლასტიკურ ბარათებზე და ანგარიშებზე, ხომ? Ახლა დღეს რომ მაგალითად ვიღაცა მოვიდეს და ორი კამაზი, ორი ტრაილერი, ისე ბანკნოტები გვაქვს გადასატანიო, ხო სესულელია. ინკასაციის თემა ნელ-ნელა საერთოდ კვდება და ერთ-ორ წელიწადში ინკასაცია ალბათ საერთოდ არ იქნება. ჩემი მეგობარია ინკასატორად მუშაობს ერთ-ერთ ბანკში. ისე შემიმცირდა მუშაობა 5 დღის მაგივრად 2 დღე მუშაობდო ბანკში. დანარჩენი ძე ვარ დომინოს თამაშობდო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქაღალდის, ბანკნოტის ფულის გადატანა და მონეტის გადატანა ჯერდი ძალიან ძვირი ხარჯია, როგორც ასეთი. Მეორეც კიდე მისი დაბეჭდა და რეაიუს რა ქვია ჩაშვებაც ძვირია. შესაბამისად პლასტიკური ბარათი და ელექტრონული გადარიცხვა, ელექტრონული გაცვლა გამოცვლა, გაცილებით ნაკლებ ხარჯიანია, გაცილებით უფრო უსაფრთხოა პლუს ამას და თუ კრიპტოგრაფიასაც დავამატებთ, კრიპტოგრაფია იცით ხომ, ციფრაციის მეცნიერება არის, რომელიც ციფრავს. თუ დავამატებთ იმასაც, რომ კრიპტოგრაფია იძლევა საშუალებას, რომ სურვილიც კი გაგვიქრეს გატეხვის, მოპარვის და ასე შემდეგ გაყალბების, ну რატომაც არა. შესაბამისად, უკვე ჩვენ გვაქვს ფულის ისეთი ნიმუში და ისეთი მაგალითი, რომელსაც შეგვიძლია ვენდოთ, რომელსაც შეგვიძლია ვიცოდეთ, რომ ემისია შეზღუდულია და რომელიც არის რიცხობრივად განსაზღვრული. სხვათა შორის შეიძლება აი წინა ლექციაზე იქ ტექნოპარკში დამისვეს კითხვა, რომ თუ ასეთი ძვირია ბიტკოინი, დაუშვათ მე კაფეში წავედი, ყავა დავლიე, ხო, ბიტკოინს ხარ გადავიხდი. Ара, биткоინს არ გადაიხდით, биткоინს აქ მეათედები, მეასედები და ასე შემდეგ და ყველაზე წვრილს ქვია სატოში, 100 მილიონედია. ხო და დღეს მინდა ანკეტებს რო შევავსეთ, ბოლოში მაქვს ვიქტორინა. Და ვინც პირველი გვიპასუხებს, მილიონ სატოშის ჩაურიცხავთ. Და იქნება აქედან გასული მილიონერი. რა? სუნიარა გემო არა, გამჭირვალეა. მილიონ სატოშის ხო და ზუსტად საქმეც მაგაშია, რომ შენ საფულეში იქ მქონდა იმაში ტექნოპარკში დაბეჭდილი ხის ბიტკოინები რა, ასე თქვა ჰოლოგრამული და ეს მომეციო და მივეც და რამდენი უნდა გადაგიხადო? კარგი მეტი. და სხვათა შორის, აი ვინც ცოტა ჩახედული ხარ, გეტყვით, უკრაინაში გავაკეთეთ შარშან ასეთი რამე, რომ ქაღალდზე დაბეჭდეთ ბანკნოტა, ზედ ბიტკოინი დავაწერეთ და ეწერა ღია გასაღები, ანუ საფულის მისამართი. Და ქვემოთ იყო დაკრული გადასაფხეკი რა და იქ იყო პაროლი იმ საფულის. Და იმ საფულეზე უკვე იყო მილიონი დადებული. Ანუ ქაღალდს რო აძლევდი, ეს უკვე ასე ვთქვათ ფსევდო ფული იყო. Და რო გადაფხიკავდა ის და შევიდოდა თავის საფულეში, მილიონს ხედავდა. ხო. Карки, დაუბრუნდით მაშინ ჩვენ პრეზენტაციას და ანუ ის მომენტი, რომ
pulis mesinarsi da piaturi valutebis piaturi aris ეს სახელმწიფოებრივი, ანუ ასე ვთქვათ, რაზეც შეხება შეიძლება, რასაც ჩემი უნდა ვი შეხება რომ შეიძლება ფიატურ ვალუტებთან დაკავშირებ. ხო, ხო, ანუ ბანკნოტებში გამოსახული ასე ვთქვათ. უკვე გავიგეთ და აქ ვალდებულებებზე და დანაპირ სახელმწიფოს ვალდებულებებზე ადრე ვამბობდი, მაგრამ ნუ მე წინ ხოლმე ზოგზოგებს და მოკლედ ვიტყვი რომ ნებისმიერი ფულადი ეს ბანკნოტური გამოსახულება არის სახელმწიფოს ვალდებულება მისი თანამაცხოვრებლების ან მეზობელი მაცხოვრებლების მიმართ. საბჭოთა კავშირის დროს მე მახსოვს ლატარეინი ბილეთები იყო და სახელმწიფოს უზრუნველყოფილი ლატარეინი ბილეთები იყო. მანამდე ობლიგაციები იყო. ანუ ნებისმიერ რაღაცას სახელმწიფო ცდილობს ხალხს კაპიტალი და ქონება გამოართვას, ან ვალდებულებები აიღოს, კაპიტალი არ გამოართვა, ვალდებულებები აიღოს, რომ ამ ქაღალდზე რაღაცა პერიოდში ის ქაღალდი იყოს აქტუალური გადარიცხვებისთვის ან კაპიტალის გაცვლა გამოცვლისთვის. შესაბამისად, ამან არ იმუშავა. როცა მინისტრი მეუბნება, რომ დედას გეფიცები, ეს იმუშავებს და მე ორი წლის მერე უიმე მინისტრი აღარა ვარ, და ზოგი მის დედას მერე იხსენებს თუნდაც და ეს რო არ მოხდეს. ამიტომ აღარავინ არავის აღარ ჯერა. მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკაში იყო ეგეთი პრეცედენტები სამწუხაროდ. Ну, მიხვდა ხალხი, რომ არც ერთ მინისტრს, არც ერთ ჩინოვნიკს ვერ ვერენდობი. განსაკუთრებით კენედის სიკვდილის მერე. იქ ხალხმა უკვე თავისი, ასე ვთქვათ, ადგილების თბილად მოწყობა მოინდომეს და ფული დოლარი წავიდა და წავიდა. ხელიდან აიშვა მოკლედ და აზრი აღარ ქონდა იქ საერთოდ რაიმეზე მოქმედებას სახელმწიფოს ხელიდან და უთხრეს რომ ну აი როგორმე შევინარჩუნოთ. და ამერიკული დოლარის რა ქვია მასა იმდენად გავრცელებულია ახლა დღეს მსოფლიოში, რომ მასაზე ზემოქმედება მის კურსზე, ხო, რაღაც რაოდენობრივად რო დაიჭირო ან ზედმეტი გამოუშვა ემისია, რთულია, იმიტომ რომ პროცენტულად უკვე იმდენად მცირე ხარ, რომ ვერ ახდენს ზემოქმედებას. ძალიან დიდი საშუალებები უნდა ქონდეს, რაც არარეალურია. შესაბამისად, ის თავისით სტაბილურად მიდის ინფლაცია 1-2% წელიწადში. მე მგონი 1.8-ია თუ 1.6 დოლარის ინფლაცია. სტაბილურად მიდის ინფლაცია, ასე რომ ეგ შეუქცევადი პროცესია და მიდის და მიდის. მოკლედ მინდა თქვა ფულადი გადარიცხვების ხელოვნურ ბარიერებზე. ხელოვნური რატომ არის, ეცით? ბანკები, როდესაც აკეთებენ გადარიცხვებს, შეიძლება ეს გვერდიდან ჩვეულებრივი ჩვენი მოხმარებელი რომ ვარ, ბანკის თანამშრომელი ხომ არ არის ვინმე? არა. ბანკიდან გარედან ჩანს, როგორც ჩვენ ვართ ყველა მოხმარებლები, ბანკიდან ჩანს, რომ რაღაცა ჩვენ თანხას სადღაც გეოგრაფიულად ვიღაცა პიკერზო პირს ან ორგანიზაციას უგზავნით და ამაში ეს შუა ოპერატორები და შუა მავლები იღებენ ფულს. და შესაბამისად 2 დღე, 3 დღე, ზოგჯერ 1 სამუშაო დღე ჭირდება ამას, რომ ეს ფული გადავრიცხოთ. ანუ მე ვარ დღეს თბილისში და მინდა ტოკიოში რაღაცა კაპიტალი გადაუგზავნო. რამოდენიმე ბანკი უნდა გაიაროს 1, 2, 3, 4 მაინც, რომ ის ფული იქამდე მივიდეს და ორგანიზაციამდე. შესაბამისად, ამ ბანკებში ვინც თანამშრომელია, ოპერატორი, იქ სერვერები, იქ ელექტროენერგია, იქ უსაფრთხოებები, ამ ყველას ხო ფული უნდა. ანუ მე ჩემი ტრანზაქციიდან უნდა გადავიხადო ეს ყველაფერი. ბიტკოინის შემთხვევაში ესეთი რამე არ არსებობს. ბიტკოინის შემთხვევაში ჩვენი გადარიცხვები ერთმანეთში უფასოა, თითქმის უფასოა. უბრალოდ სისტემაში სატოში ნაკამოტომ ერთი გენიალური, ასე ვთქვათ, ჩანართი გააკეთა, სადაც რაღაც ძალიან წვრილმანი ფის ეძახიან გადასახადს. ტრანზაქციის გადასახადია ძალიან დაბალი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რომ ერთმანეთს უგზავნით ამ ფულს, რაღაც ფის ძალიან წვრილმანს ვიხდით, შეიძლება 10000 დოლარი და შეიძლება იყოს 5 დოლარი, რაღაც 1 დოლარი, რაღაც ესეთი. უფრო წვრილ. იმიტომ რომ ეს სისტემა მუშაობდეს და ის მაინერები, ვინც აგენერირებენ ამ ბიტკოინებს და ვინც თვლიან, მათაც რაღაც ხეირი ქონდეთ, ხო, გიჟები ხო არ არიან წვრილი მუშაობა. შესაბამისად, თუ ჩვენ ვიტყვით იმას, რომ საბანკო სისტემების და თქვენ ახლა ატყობთ, რომ საბანკო სისტემებში ძალიან აქტიურად გადადიან, ასე ვთქვათ, ელექტრო ინტერნეტ ბანკინგზე. აი ახლა გუშინ წინ ვნახე საქართველოს ბანკის სკაპ აპლიკაციაც და ადრე რო ვეუბნებოდი მათ, რომ მეთქი, ერთი წლის წინ უმდგიც რაღაც შეხვედრა ქონდა და უმდგიც მეთქი, ბიტკოინის ტექნოლოგიისკენ მიდის მეთქი, უი, არაო, ჯერია გადრეაო რაღაც და ერთი წელიც არ გასულა უკვე, აგერ სკაპ აპლიკაცია არის. TBC ბანკსაც იგივე აქვს. დაუშვათ, მოცინავე ბანკებს უკვე ხვდებიან, რომ ელექტრონული ვაჯის, რა ქვია, ელექტრობანკინგი არის მომავალი. მე ვიცი, რომ ბანკებში თანამშრომლებს უშვებენ სახლებში. იქიდან გამომდინარე, რომ აღარ არის საჭირო ეს ოპერატორი, აღარ არის საჭირო ეს გოგონა, რომელიც დგას იქ საკასო აპარატთან და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი ხდება ელექტრონულად.
am telefonshi qelas chven gvaqs operatsiul sistema an Android an iOS sadgats chven chveni sapuleebi gvaq. Me maqs aseve ekhla chems telefonshi Bitcoin sapule, romelis artsert bankze ar aris mibmuli. Ai ganakhebt ase Cole privat aseti martebi aplikatsia ra ramen didi sirtul. Sadats me kursebs uqorob. Ho, ogonda es blockchain-ze ar mak, sva imaze mak, sva aplikatsia mak. Qvela blockchain mains blockchain-isken, imtor qvela ukavshirdeba blockchain-s da ikidan igebs informatsias, detsentralizatsiis tavari mogami ega. Anu is barieri rom puladi gadaritsxvebi, unda 3 dghe da mere ik kide ragatsis dasturi da tu ik operatori dekretshi gavida da meore sipovia kide erti dghe da ikarga, ek tema amovarda. Imdenat srafat aketebed am gadaritsxvebs rom ai svata shoris Kievshi rom viqavi erti yuristi shevnakhe da aseti rame tkva ro bichebo gamovida sitqvit konferentsias da zalyan zvirat ghirebuli yuristia svata shoris me samtsukharodo ververkvevi tken bitcoinis tekhnologiashi bolomde magram erti rats tkveni bitcoin izleba da rats martla ghirebuli es amerikashi es aris rom ghamis 3 saatze ro adamiani tavis servisis gaqidvas itsqebs egreve mas sheuzle charitsqvebi gaiketos anu dilit bankshis bankis gakhsnas is arelodeba ik saatebzea uke laparaki rom servisebi ise chkarchkara itsvleba ertmanchi da ise chkarchkara itsvleba produktsia rom tu tken 2 kvira da 3 tve elodet tkenamde aravin ar moveda konkurentsis garashe aghmochtebit saertot dghes tekhnologia ise strafat vitardeba 21 saugunesh ragatsas rom moigoneb da ragatsas ro gaaketeb strafat una gaqidot 3 tvis mere misi pas sheileba igos miatedi an 1 tslis mere realizatsia am ak shemtkhovashi unda moxtes zalyan strafi amitom aris rom sabanko sektorshi es barierebi khelovnuri barier magalitad marneulshi viqavi da khalkhi ertmanetshi ro tsvlis puls kho daushat didi kupiura roa 500 lari midis bankshi fizikurat midis bankshi axurdaveb sim 500 lari mere midis ik 20 isa 20 lari azlebs an 50 imitom rom isini ertmanets arendobian rom is 500 lari qalbi ar aris ხო ხდებით ჯერს რადონეა. Მარა არა უშავს. 2-3 წელიწადში ის ხალხი ელექტრონულ საფულეს გაიკეთებს. იმიტომ რომ ყველას იმ ადამიანებს ყველას ტელეფონი აქვს და smartphone-ია. ისინიც ისწავლიან, გააკეთებენ ელექტრონულ საფულეს და იმუშავებენ ჩაულებრივად როგორც ჩვენ დღეს. ეგ არ არის პრობლემა. არა, Bitcoin კი? Bitcoin-ის გადაიხდა ეხლა ციხტი, მაგრამ მე ვგულისხმობ ქვეყანაში რა ვალუტაც არის ლარი ამ შემთხვევაში. ელე ახლა მივადა ტელეფონში რო იქნება საფულე, მაღაზიაში ჩაულებრად გადაიხდეს, როგორც ჩვენ ვიხდით. Ანუ ეგ რომ რაღაც 10 წელის მერე იქნება, არა, მაღაზი თვეებზეა ლაპარაკი წელიწადზე. კი, კი, კიევში მე ვიხდი, ტაქსში ვიხდი ჩაულებრად. ტაქსში Bitcoin-ით შემიძლია ვიმზაო. კი. Mali იქნება კი. Electronul aukcion ce aișeba, albat, ertuși. Pințaris mandă Bitcoin Foundation, istais, Bitcoin Investigator, isa, ucrainis, tambuznebeli, Mișaris, Ciobaniani, obel, scoateșuris, telaveli, SBG, Mihail Ciobaniani. Hoda, masro, vela parake, ce în gvinda. Gvinda rom, Ucraina e hos, Europis, criptovalutis centrii. Salien didi, ambiția gua camis. Ho, ეცეთ რა არის, მერე მე ასეთი რაღაც ძალიან მიამიტური კითხვა დავუსვი და მაინერებს აქ უკრაინაში დადგავთ მე თქვა, საერთოდ არ გჭირდება მაინერები. Ჩვენ ისეთ პლატფორმებს გავაკეთებთ, რომ მაინერებმა იქ რუსეთში იშოვონ ფული მაინინგით და ჩვენ აქ ვივაჭრებთ ერთმანეთში და სერვისებს ისე კარგად მივაბავ, საქმეც მაგაშია, რომ მეც მაშინ მიჭირდა ბიტკოინი და გეოგრაფია ძალიან შორის შორს არიან ერთმანეთთან. როცა გაქვს მოწყობილობა რამე, კომპიუტერი, ტელეფონი, პლანშეტი და ინტერნეტი, არ ჭირდება გეოგრაფია. ყველგან იმაშიც რო იყო, გრენლანდიაშიც რო იყო და ინტერნეტი კონდეს, ჩაულებრივად აკეთებ გადარიცხვებს. არავით არის ხელმოწერა და ისინი არ ჭირდება, ყველაფერი გაკეთებულია. აქ მოკლედ შევჩერდები ამ თემაზე. ანუ ის თემა რომ ელექტრონული საფულეები, როგორიც არის დაუშვათ ვიზა, მასტერკარდი, ალბათ თქვენს გაქვთ ოქფეი, PayPal-ი, Apple Pay და ასე შემდეგ, ელექტრონული გადარიცხვის საშუალება ყველამ ვიცით. Am შემთხვევაში გვემატება ჩვენ blockchain-ის, Coinbase-ის და UniPay-ის, ესენი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, ასე ვთქვათ, გადარიცხვის სისტემებია, ნუ ყველა სამივე blockchain-ზე, რა თქმა უნდა, დაფუძნებული, მაგრამ ყველა თავთავისი სერვისი აქვს, ზოგს მეტი ფი აქვს გადასახადი, ზოგს ნაკლები, მაგრამ უნივერსალურია, თემსოფლიოში პოპულარული არის და ნდობის ფაქტორი არის მაღალი, რაც თავარია.
შეგვიძლია ახლა აქ მაგალითად ბიჭებს თხოვოთ ლაბში პროგრამისტებს გააკეთონ თავის ელექტრონული საფულე, მიაბან ბლოკჩეინის მთლიან სისტემას, მაგრამ სანამ ამას დააპიარებენ და სანამ ამას ხალხი ენდობა დაუშვათ იგივე ნიგერიაში, შეიძლება წლები დაგვჭირდეს. Da, tema are ის, რომ ყველაფერი არის ნდობაზე აღჭურვილი. Tu ჩვენ rame sistemas არ ვენდობით, მისი სერვისების გამოყენებას ცოტა ვერიდებით. Ce აქ არის იგივე ზუსტად. Ai ეს სურათი, რომ ერთ-ერთ პრეზენტაციაზე ვაჩვენე, არ ვიცი რატო დაიჯერა იმ ადამიანს, ცოტა ასაკიანი კაცი იყო და ხოვო ტელევიზორში ვნახე ფილმში, მართლა ვნახე ტელეფონში ჭრილი ქონდაო. Банкნოტებიც გამოდიოდა მეთქი. Არა, ბანკნოტი არ მინახია რომ გამოდიოდა, ალბათ საბეჭდი იდო შიგნით. მოუთხარი ეგ თემა მორჩა მეთქი. Ხო, ეგ თემა აღარ არსებობს მეთქი. ბანკნოტებს დაანებეთ თავი. ბანკნოტი აღარ არსებობს. სხვათა შორის საფულეზე გამახსენდა დუბაიში ვნახე პირველი ბანკომატი რო დადგეს, ბიტკოინ ბანკომატი აეროპორტში. ბიჭები იყვნენ ჩამოსულები და გავიცანი სამაჯური ქონდათ, აი როგორც საათი ასეთი, ოღონდ აი ასე პირიქით. Da, nu, patara mrgvali iqo. Am samajur sa gzemundan chasaketi. Rom gazleven, es aris chovlebrevi bitcoin sapuli, da programebuli, wifi da bluetooth tu ukavshirdeba sva moqobilobebs. Da ertkhel ro chaketav, is shignit ar vitsi rana ertaketime dugdeba tu ragatsa, iketeba samudamut. Tu es rogorme moakherxe da gaglije da gaqvite, is antena rats aris tsqdeba. Da sapule xteba gamousadegari. Anu, tu sapule unda rom mokparo, kheli unda gadagichran ase. Te gamuiron. Sva შემთხვევაში საფულეს ვერ მოხსნიათ. Წაომერე შეკეთებს. Სამწარი ნებით რომ მოვიცნო ვერ მოხსნი. Ვერ მოიხსნი. გამიგე? ამის ვიდეო გინდა. Შხაპი გინდა, რაც გინდა მიიღე წალქვეშ ჩადი, მე თვითონ ყვინთავი ვარ და მივე დაივერი ვარ და უთხარი რომ 20 მეტრაზე 30 მეტრაზე ჩავდივარ მე წყა. Თუ გინდაო ქესკნელში ჩადიო. Არაფერი პრობლემა არა აქვს ამ საფულეს. Ფოლადის საფულეა, რაღაც სპეციალური ლითონია, ფოლადის შემცველი, დარტყმა გამძლე, წყალგამძლე, სიცხე გამძლე, რადიაცია გამძლე, რაღაც და შეგინდა ნასხივებს და მუშაობს 5 წელი აკუმულატორი მუშაობს. ესე იგი მართალი კოდებში აგიდებენ, რომ ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში საფულე დევს. აი შეიძლება აქ ვინმე პროგრამისტი არის და ბლოკჩეინის ტექნოლოგია თუ იცის, ბლოკჩეინში ძალიან ბევრი ადგილებია, სადაც შეიძლება ჩაწერო თქვენი პირადი მონაცემები, დაუშვათ ნასამართლეობა, ფინანსური, ხო, დიდი მონაცემთა ბაზები შეგიძლიათ და როგორ ჯანმრთელობა დაუშვათ, ფინანსური მდგომარეობა, საკრედიტო მდგომარეობა, პასპორტი ბიტკოინ პასპორტზე არის ძალიან აქტიური საუბარი ევროპაში. ალბათ 1-2 წელიწადში იქნება ეს არჩევნების თემას რო დაარეგულირებენ, ამერე იქნება ბიტკოინ საფულეც. ესა პასპორტიც. ხო და ძალიან დიდი ინფორმაციის წყაროა, ანუ ის ელექტრონული საფულე ხელზე რო გეკეთოთ, გარდა იმისა რომ შიგ საფულე გაქვს როგორც ფულის შემნახველი, შიგნით ბევრი ინფორმაციის შემნახველი შეიძლება იყოს. ანუ სასწრაფო ღმერთმა რაკნა წაგიყვანა ექსტერიორულ პირობებში სადღაც სამატყუფში და დაგაწვინა, ამ საფულეს მიადებენ წამკითხველს და ნახავენ რა ზე გაქვს ალერგია, სისხლის რომელი ჯგუფი გაქვს, რა დაავადებები ქონია გადატანილი და ეს ყველაფერი ძალიან მარტივად სწრაფად ხდება. Ხო, გაშიფრული ხარ ეგრე. საბაჟოზე იქ არ უნდა დადგე და არ უნდა ეჯღანო ასე ოფიცერს, რომ აბა ბიომეტრიული სურათი დაადე ხელი გაიე, იმიტომ რომ ამას ვერ გამოცვლი, ვერ გაწყვეტავ. თუმცა მე ალბათ ვიღაც გამოჩნდება, რომ გადაჭრის ან რაღაცას მოიფიქრებს. თავის დროზე თითი სანაბეჭდის გაყალბება შეუძლებელია, მაგრამ დღეს ტექნოლოგიურად აყალბება. ხო და შესაბამისად ეს იმდენად ცოტა შორს გახედული თემაა, რომ 5-6-7 წელი დაახლოებით ეგრე ჩვენ შეგვიძლია რომ მეტნაკლებად თვენდოთ. Akinan gamomdinare tu chven vitqvit imas rom es tekhnologiuri sapule chven gagochnia tamamat shegvidzlia viarot da sadats gvina gadavikhadot gamoiqo ertad-erti rogor aris etse chignit sami sapulis adgilia sami svada sva misamartis adgilia da mets girchebt da isin samas amoben ro sadats ziritadi puli gakt im sapules nu gamoachent sva damatebit sapulebze gadaitan gadmoitanin saharji sapule magal igive plastikur baradze kho sadats bevri puli gakt plastikur baradze იმას ცდილობთ რომ ინტერნეტში არ ივაჭროთ იმით და არ იყიდოთ. Რატო? იმიტომ რომ იქ სადღაც კვალს დატოვებთ უმეტეს შემთხვევაში ადამიანის ადამიანური ფაქტორის გამო რომ დაგავიწყდა ბრაუზერის დაკეტვა რაღაც პაროლი სადღაც შეიტანეთ, სადღაც დამახსოვრეთ და ვიღაცა მოხსნა ეს პაროლი. ან მაღაზიის მონაცემთა ბაზა მოტეხა ვიღაცამ წამოიღო და თავისთან აქ და მორჩა. თქვენი პლასტიკური ბარათი სანამ დაიბლოკება ან გარეშე მას უდომა აქვს. შესაბამისად იქ მთელი ინსტრუქციებია საფულის თუ როგორ და მოвихმაროთ, ანუ 2-3 ანგარიში უნდა კონდეს სხვადასხვა, რომელიც მიმდინარე ხარჯებისთვის ერთი ანგარიში დაუშვათ სეიფი მეორე და ასე შემდეგ. შიფრაცია გზა ამაღალ დონეზე, კრიპტოგრაფიული შიფრაცია აქვს და იგი რო ვინმე მგატეხოს და აგახსნას,
ჯერჯერობით კვანტური კომპიუტერების გარდა ალბათო ვერ მოახერხებს ვერაფერი და ის კვანტური კომპიუტერების მარტო თეორიულად ვიცით ვინმეს გაგდანახი ცოცხლად კვანტური კომპიუტერი მე არ მაქვს და შესაბამისად ეს ჯერ წლების თემაა. ასე მოკლედ მე მოგიყევით დასაწყისში კრიპტოვალუტის გაჩენის ისტორიას, მაგრამ ერთ რამეს დავაკონკრეტებ, რომ თან დროში რო ჩავეტიოთ. ერთ რამის დაკონკრეტება მინდა, როდესაც სატოში ნაკამოტომ დაწერა ან დაწერეს ეს ალგორითმი გამოაქვეყნეს 2008 წლის ბოლოს. 2009 წელში იაპონურ ფორუმზე იყო, დამავიწყდა ფორუმის სახელი, პროგრამისტების ფორუმი იყო მოკლედ და დაიწყო ამ მთელი 14 გვერდიანი, ესე ვთქვათ, წესდება რა, სადაც წერია რა ფორმულებით, როგორ, რანაირად, ყველანაირად ინტერნეტში იძებნება PDF-ად და ყველა შეგიძლიათ მოძებნოთ. პროტოკოლირება როგორ ხდება და რა ტიპის დაუშვათ გამოთვლები არსებობს ამ პროტოკოლში. ჯერ თავიდან ყურადღებას არავინ არ აქცევდა. არ აქცევდნენ იმიტომ, რომ რთულია, პროგრამისტისთვისაც რთულია გაიგო ამის შინაარსი. როგორც კი დაჟე იყო ასეთი ნაკამოტოს მოწამვლის სინდრომი, ერქვა პროგრამისტებში ამ სინდრომს. როგორც კი პროგრამისტი იაზრებდა ამ ალგორითმს და ამ პროტოკოლს, ის სხვა რამეზე აღარ ფიქრობდა უკვე. ერთადერთი რაზეც ფიქრობდა, ბლოკჩეინზე და ბიტკოინზე ფიქრობდა. იმიტომ რომ იმდენად ინოვაციური, იმდენად საინტერესოა და იმდენად მომხიბლელია, რომ ეს არის ყველაფერი, ასე იძახდნენ ბიზნესინი, რა ქვია, პროგრამისტები, ეს არის ყველაფერი, მე ამის იქით აღარ გავიხედები, ამას იმდენად დიდი შესაძლებლობები აქვს, რომ მე ჩემ ცხოვრებაში ამაზე მეც ვერ ვისწავლი. ანუ დღესაც ძალიან ბევრი რაღაცა არის შეუსწავლელი, ჟურნალისტებს ჩვევიათ ხოლმე გაპიარება, ეს ადამიანის დაწერილი ვერ იქნება და უცხოპლანეტელის დაწერილიო. უცხოპლანეტელმა კიდე ძალიან ბევრი ჩვენთან შედარებით და აი ჩვენც დავეწევით, არ ვიცი ახლა როგორი უცხოპლანეტელი იყო სატოში ნაკამოტო, მაგრამ გენიალური გამოგონება როა ფაქტია. იქიდან გამომდინარე, რომ ინფორმაციის იმდენად დიდი წყაროა თვითონ ბლოკჩეინი, რომ ჯერჯერობით რა სფეროებიც მე და ჩვენ პრობლემები ცოტა ისეთ ჩახედულ ხალხმა ვიცით ამ თემაში, არჩევნები, დაუშვათ სამედიცინო, სხვათა შორის ერთ-ერთ ნოტარიუსს ვეუბნებოდი, რომ რაღაც საუბარი იყო და მეთქი ნოტარიუსებს მალე ბოლო მოგეღებათ და რატო ბლოკჩეინის ტექნოლოგია შემოდის მეთქი და ბლოკჩეინში ნოტარიუსი რას აკეთებს? აი ორი საბუთი რაღაც უნდა დაამოწმოს იმით, რომ ორ ადამიანმა ამაზე დასტური ან რამოდენიმე ადამიანმა დასტური მიბეცით, ხომ? ეს ყველაფერი შეგვიძლია ბლოკჩეინში გავაკეთოთ. ბლოკჩეინში ეს ისე შეგვიძლია დავამოწმოთ, შეცდომითაც რომ იყოს საბუთი. არა, არა, აღარ ჭირდება. ის მედიატორი არა, იშიფრება, ანუ ამის შინაარსი დაიშიფრება და აიტვირთება ბლოკჩეინზე. ბლოკჩეინში ტრანზაქცია თუ დადასტურდა, იმას ატომური ომი ვეღარ წაშლის. მაშინ ინტერნეტი უნდა გაითიშოს და ყველას დენი გავეთიშოს, რომ ის საბუთი გაქრეს. გამორიცხულია. 25 მინისტრი რო გამოიცვალოს, იმ საბუთს მაინც ვეღარ წაშლის. შესაბამისად, რაღაცა ფაქტის დაფიქსირება შეიძლება ისე, რომ მას ვეღარ გააუქმებ. და სხვათა შორის მაგაზე არის smart კონტრაქტების თემა, ძალიან საინტერესო თემაა. და მინდა გითხრათ, რომ თუ ვინმე იურისტი ხართ, მერე ცალკე გეტყვით ამ ლექციაში smart კონტრაქტებს არ ვიხილავ. Smart კონტრაქტების თემა გაცილებით მნიშვნელოვანი და საინტერესოა კაცობრიობისთვის, ვიდრე თვითონ ბიტკოინი. ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი სიტყვები არ არის, ეს ისეთ იურისტებმა მითხრეს, რომ მერე თანდათან მეც რომ ავუყევი, მართლა ძალიან დიდ შესაძლებლობებს იძლევა smart კონტრაქტის არსებობა მსოფლიოში. ხო და იმდენად დიდი უსაზღრო შესაძლებლობებია, რომ საერთოდ ბიტკოინს და იმას რო დავანებოთ, ფულად ღირებულებ, როგორც ფულის მიმოქცევის თემა. მარტო ის რო ღირდეს, მარტო smart კონტრაქტი, მარტო მაგისთვის არის სატოშისთვის ნობელის პრემია მისაცემი. ვერ პოულობენ ადამიანს, თორე გადავცემთო. და საქმე რაში ეცით? ალბათ ესეც უფრო შურის თემაა ადამიანებში. როცა დაიწყო მაინინგი, პირველი რამოდენიმე მილიონი ყველამ აღიარა, რომ სატოში ნაკამოტოს მიერ იქნა დამაინებული, იმიტომ რომ იმ მაშინ ალგორითმა იმდენად მარტივი იყო გამოთვლა, თვითონ სირთულე იყო ძალიან დაბალი და მარტივი კომპიუტერებიც კი თვლიდნენ. ანუ რამოდენიმე კომპიუტერი რო გადაგება, რამოდენიმე მილიონს ერთ წელიწადში დათვლიდი. და დღეს რომ მილიონი ბიტკოინი დათვალო, რა ვიცი, საქართველოსნაირი 25 დატა ცენტრი უნდა გააკეთო. შესაბამისად, ამბობენ იმას, რომ სატოში ნაკამოტოს აქვს რამოდენიმე მილიონი ბიტკოინი საფულეში, გადადებული, გადამალული, ჩამარხული მიწაში. თავიდანვე. და ახლა ის კაცი რო გამოჩნდეს, ბევრი მტერი გაუჩნდება.
და ყველას მოუნდება მისი წარმება. Იგივე დაწყებული სპეცსამსახურებიდან, დამთავრებული სპეციალური კრიმინალური დაჯგუფებებით და უბრალო ქუჩის ხულიგნებით დამთავრებული, ასე ვთქვათ. Ამიტომ ან ის კაცი გააქრეს და აღარ ჩანს, ან ადამიანები, არ ვიცი, ერთი იყო თუ ბევრი იყო, არავინ არ ამბობს. Ან იყო რაღაც ჯგუფის შირმა. Ხო, ხო, ჯგუფი იყო, რამოდენიმე ადამიანი. Მე მგონია, რომ რამოდენიმე ჯგუფი ადამიანი იყო, რომ ერთი ადამიანი ვერ იზავდა მაგას. Ეგ ალგორითმში ჩადებული იყო. Satoshi Nakamoto მიცოდა 5 წლის მერე, ანუ ეხლა 6 წლის მერე და 8 წლის მერე რა სიმძლავრის კომპიუტერი. ეხლა ის არ იცოდა რომ ASIC-ის პროცესორს მოვიგონებდით, მაგრამ ის დაახლოებით იცოდა რომ რა სიმძლავრე უნდა ყოფილიყო საჭირო რომ ეს გამოთვლები მოხდარიყო. ესეთი data center-ებს ქმნიან უსა დიდი კაპიტალის მქონე ჯგუფები. გამოდის რომ მაინც კორპორაციების ხელში კონცენტრირდა და არა იმ ჩანაფიქრით რომ ყველა მიიღებდა მაინც. აქ საქმე რა შეიძლება იცი? Უნდა გავყოთ ორი თემა. Მწარმოებელი ამ data center-ის აპარატურული მწარმოებელი, იგივე Bitfury, ხო, მაგალითად. Და ყიდველი, მე წავედი გამარჯობა Bitfury, მომეცი აპარატი ვიყიდე ევროში, ამ Bitcoin-ში ეს აპარატი. აპარატი ჩემია. წავიღე სახლში, დავდგი, ჩავრთე, დავაპროგრამე ჩემ საფულეზე და ის მაინერი რო თვლის და გამოთვლას აკეთებს, ჩემ საფულეში ვიყრი ფულს და არა Bitfury-ის საფულეში, გამიგე? Ანუ ფულს მაინერი მუშაობს ჩემზე. ხო. აპარატი ვიყიდე. ჩამოწმება ხდება ესე გამოდის კორპორაციები. არა, არა. სახელმწიფოს უ სხვა რამეა. აქ თემა ის არის რომ ეროვნულ ვალუტებს ჩააჩუჩებს ამბობენ. ხო, ეროვნულ ვალუტებს ჩააჩუჩებს კი. მეგა კორპორაციის ხელში არის მაინი, აბარა არ კერძო ტიპი ანაცვლებს სახელმწიფოს. კი. ამოდის რომ სახელმწიფოსაც ყურით ათევს ეს კორპორაცია და მიდმეტეს ინდივიდსაც. მაგრამ მანდ არის კიდირის დამატება უნდა მოდის და ეხლა შვეიცარიაში თუ განგიგია 50 1500 მეგა კორპორაცია როგორც არის ჯილები, მაკდონალდსი, შევრონი, ესეთები არის 45 ფინანსური ჯგუფის ხელში და ეს 45 15 ფინანსური ჯგუფის ხელში საბოლოოდ და ესეც იმ 15 ან 45-ის ფინანსურ ცენტრზე იქნება მიბმული, რომელიც სახელმწიფოსაც აძლევს მითითებას და ინდივიდს რაღაცნაირად წარმოგვიდგენს. საქმე რა შეიძლება, მე რატომღაც დარწმუნებული ვარო, დიდი კორპორაციები ბევრ სახელმწიფო პატარა სახელმწიფოებს როგორც არის სახელმწიფო დაუშვათ აფრიკის ქვეყნები და ასე შემდეგ დიდი ხანია მითითებებს აძლევენ. ბიტკოინამდეც და მანამდეც. აი 2013 წელს ესა დაოსის კონფერენცია კლაუს შვაბთან ახსნა ესე რომ კაპიტალიზმი აღარ შეესაბამება ჩვენ რეალობას და კითხვის ნიშანი დასვა. მომავალში რა იქნებოდა არ ვიცი, მაგრამ ალან გრინსპანი ფედერალური სარეზერვო ბანკის პრეზიდენტი რეიგანის დროს 86-2006 წლებში იმუშავა. კი. და მაგან თქვა 2009-ში რომ ეს კრიზისი გადაევლის და მომავლის ეკონომიკა იქნება განაწილებადი საბჭოური იგივე თქვა იმან ჟაკა ტალიმ ევროპის ეკონომიკის ბანკის პირველმა პრეზიდენტმა რომ მომავლის ეკონომიკა იქნება განაწილებადი. Ну აღვიქვი საბჭოური და თუ ვთქვით რომ ეს არის 15 კორპორაციის ხელში ეს 15 ფინანსური ჯგუფის ხელში მოხდება საბოლოოდ ეს მაინინგი და შეზღუდულია 20 მილიონზე და ის გამოდის რომ განაწილებადი ეკონომიკა შეიძლება აბსოლუტურად გარკვეული რესურსი არც მეტი არც ნაკლები 21 მილიონი. საქმე რა შეიძლება 21 მილიონის დაყოფა შეიძლება თქვით მაშინაც აღვნიშნე სატოშის 100 წელი დასჭირდება სამუშაოს მაგრამ შეიძლება აღნიშნოს რომ ვიღაც სატოშის მიტიუს ედო ჯიბეში 3 მილიონი ხო? ეს გამოუშვა და 100 წელს მაგროდ ეს მოხდა 15 წელს. საქმე რა შეიძლება უცებ ვერ გამოუშვებს. პოლიტიკური რისკები ძალიან დიდია ჩვენგან და თქვენგან დამოუკიდებლად მოხდა მაგრამ იგივე პოლიტიკური კორპორატოკრატიისკენ რაც კი იგივე რისკი აქვს დაუშვათ მაგივე ევროს. იგივე რისკი აქვს დაუშვათ იუანს, დოლარსაც ალბათ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ შეგვიძლია რამე ფაქტების გარეშე იმსჯელოთ და მხოლოდ რაღაც მოლოდინების და ვიღაც ნათქვამის გარეშე, ხო? ძალიან რთულია რაღაცა ვამტკიცო, რაც მხოლოდ მგონია. ხამე დავიძინე, სიზმარი ვნახე, დილით გავიღუძე და მზე არ იყო მცაზე. იმიტომ რომ ღრუბელი იყო და მგონია, რომ არ იქნება კაი ამინდი. ეს მოლოდინის დონეზე რომ ესე ვაკეთოთ, ხო? ალბათ გასაიდუმლოებული არის და ქეთახმებით მაგ იდეას რომ გასაიდუმლოებულია რაღაცეები, რაც სახელმწიფოებზე ზემოქმედებს. მაგრამ ის რაც ღიაა და რასაც თვალნათლივ ხედავ და ვაკონდები და რაც რა ფაქტების დაყრდნობითაც ანალიზის გაკეთება შეიძლება, ფაქტი ერთადერთი ის არის რომ ვალუტა არის დეცენტრალიზებული. მიუხედავად თქვენი ერისას, ქესისა, ფიზიკური გეოგრაფიული მდგომარეობის და ასაკისა,
თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დედამიწის ნებისმიერ ადგილას იქონიოთ საფულე და შეხვიდეთ გრენლანდიაში, სადაც არ უნდა იყოს, თუ იქ მიღება არის კრიპტოვალუტის, გადაიხადოთ. თუ არის ინტერნეტი და თუ გაქვთ თქვენი ტელეფონი. იმიტომ რომ ტელეფონის გარეშე ვინმე წარმოგიდგენია ცხოვრება, შვილები, შვილიშვილები, მე ვერ წარმომიდგენია. ყველას აქვს 2-2-3-3. შესაბამისად, თუ ეს გაქვს, შეგიძლია ელექტრონული საფულე შიგნით ქონდეს. Tu electronul s-a pus leșic nici gagda, im s-a pus leșic ragaz taha gagacinia, im s-a harjuis problema țarare. A când gamam dinare, ce tu imas vitruit rom, im s-a șișit, rom, ce în vigat corporație, bi ragaz s-a zagvart pe ven, și trebuie să berem de velo dută, s-a pensiot să gândesc cum sunt mas. Tiah. Orieta s-a zis tu, s-a luat de bine. Ok. Ok. Rătcamândă. Sărbătorul gamă ușa de gări, că ის îmi dăinat xarjia, ro barto xmauri ce gat sohepse mișcă. Da, electroenergia, cum da imas? Electroenergia, zălien didi miag. Mining și aris orim thawari criteriumi. Pirveli, aparaturi, pirvela de gire buleba. Da, electroenergia este pasi. Ei orim thawari arii mining businessi, ro ce xla, răgat consultatse, ce xla, xome, xome minere, scatule bici. Gorci, rogori, goci, bice, mam, interesro. Zamtarši, panjarebi, ruchaxneso, nu, zanshalde, panjarebi, ruchaxnes, skvaznijaki, mohtara, da, ikina, rouberavda, panjarebi, siki, troideki, iseti, sitschemo, dioda, saharaši, kego, ne bude, tavi. Sakmo, didi, sitschit, visari. Nu, ik, gorci, aris, ba, teli aparatura, alagie, sitcheši, elektrogauntar, sitcheši. Și să bam, isat, sitches, sitpuri, energie, gacile, bit, kargat, mă, copii, zikaši, snobili, fakti. Da, am sitpos mere, gada mușaiba, șeileba, mera tom, gada zgoniaru, i kimdeni sitpo gamu mușau deba, nahi vargul dan se hopa, sam tarši gada po baze batarie bi. Pro radiatore bi gada po. Sakme ima șiaru, i solar sistem, gada cine, gada ciuke stu i hide. Ședzenaze. Eđerad investiție aris, ki America și Magalitat, Arizona stați udabnoebși, ik rogori hoicit, stidi autobuse biroa, sa chorebeli autobuse hoicit. Și gnit midioden, halhi, șarșan, șarșan țin, roca mainere bi sota patarai, ora, orieta sameci, ke unebit. Kadioden udabnoși, zi sistem iz batarie, sa chorebeli udabnoebși, ase, gwerze alagibden mainereps, da sami jit, an LTE, an ragacit, rizicieli bude internet istacera, igerden internet. Da, mușaobden, am nutit-o nici la autobuși, sadrat, sudabnoși, mze, mzizgani, rebda, electroenergias, kverza mușaobda, miners, da, i-o da, anecdote se comagaze, schotașoris, nu, umorul este curiozi, ora, ori, egeti mineri, ertmanic, sota mușorebi, ertmanic, verhedavne, udabnoși, e chat avebian, internet, raunda, e chat ce zeharho, e la parakebian, ertmanic, da, zalien schelau, zalien schelau, am udabnoși, vegar udzelibda. Rato charte mare mancana și condiționeri, hogă. Mancana și condiționeri sunt rofta, ori mai neri mi cerde bo. Anu, ima surcevnia, si ți hai și ești des, vidre mai neri ga cerdes. Is mai neri gareta. Ho, ai ce han rogor, ți sa ubre. E cu el azem, tavari, da, u pirvele schovli sa Bitcoin, sunt dobis factoris, Bitcoin sunt dobis factoris, ca na pirobe, si srom, decentralizația arsevops. Decentralizația, rom cargat gavigot, rogor ar fi cit, es gamotulebi, rațhteba, anu bitcoinis, nakadis, aseptuka, da blokva, anu cartul de zahut, da pačkos, da bloke, da bloke, des bloke, pštavida. Avelas, computere, pšiaris, paraleluri. Anu, ert server, za ragac rog apučita, mogu da gačer da server internet jara, e gar presarničan. Схва milionovite data centrija, atasobit, ovo se întoarce și el, milionul, romele bi cigive sa ketebe, nu mining sa ketebe, da ima ci ezem teli bitcoin iz blokebi, ali da paralele bulim, teli sistema i se moțcobili rom, pa ela paralelura, tertmeni și ce în rom bloki, ce miner ma rom blok și raga cipova, ama sa cadeps, puli aset electronul, sa me gobrokia, puli și cadeps, da schobi ucurebe, anu ertiro sa adgat ragat gapuci, da magat mișo barak, bitcoin iz gacerebi sa aris origza, te da mița ze electroenergie, Gaitișo, saiertot, roholă computeri, gaci. Ori computeri studarce, sistema și ori, etmeit, dacă au și rebul, îi se mușaiepse. Da, internetul unde gaitișo, nu ca au și re. Schvașem tchova și vera ne erat verga acerept. Aerogorții mașii romare, Terminator și ho, Skynet,
Skynet-ის გაჩერება შეუძლებელია, იმიტომ რომ ორი კომპიუტერიც რო იყოს Excel-შეთმანთან დაკავშირებული, უკვე მუშაობს. Danger მეკამათებოდი რომ Skynet-ის საფრთხე ხო არ არისო, მაგრამ ნუ იქ ცალკეთებაა კიდე. Შესაბამისად, თუ ჩვენ ვართ დეცენტრალიზებულ სისტემაში ჩართული, თუ ჩვენ გვაქვს რაღაცა ისეთი, რაშიც ერთმანეთს ვენდობთ ქართველიც, ებრაელიც, რუსიც, ეს არის მათემატიკა და იქ ენა დიდად საჭირო არ არის, იქ ციფრებია, ყველა და ციფრებს ყველა ვცნობთ. Ეს უკვე ნდობის ფაქტორს იწვევს იმას, რომ 2 2 4-ია, ყველა ქვეყანაში ეგრეა. Მიუხედავად იმისა, რამდენად ვიყიდით თუ რამდენად გავყიდით, მაინც 2 2 4-ია. Აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე ნდობის ფაქტორის პრობლემა გადაწყვეტილი გვაქვს. რომელიმე იგივე ამერიკაში, ხომ, არჩევნები რითი დამთავრდება, არ ვიცით, შესაბამისად შეიძლება დოლარის კურსი ან აიწიოს, ან დაიწიოს. გაჩენ როგორ გააპიარებენ. Მე საერთოდ ვამბობ ხოლმე, რომ coins. Ara pirikit, pirikit. Ho, magaram sakme imashia rom, imatats kho tavis khonebebi akt. Qolas kho ragats khoneba gagvachtia. Ime chvenze 100 jer da 1000 jer meti khoneba akt. Batashoris archanebe da კე. ო, შეიძლება. საფრთხო გასვლის გარანტიას იმზადებს, რომ იარაღი ამოიღოს, რომ გააღწიონ კანადაში. ეხლა ობამას არ დაჭირდება იმ იარაღით შეშინება, ალბათ ის გაფრენება წა. მოსახლეობა კი? ინტერესებული სამხრეთ შტატებში, სადაც კორპორატოკრატია გაქანებული 40 წელი, საშინელო. კი. ეგ მართალია. დაავადებელი ისეთი, რომ ჩრდილოეთ შტატებში მაგისთან რაღაც არ ხდება. კი. აი, მოკლედ მინდა მაინინგის თემას შევეხო. Რა არის მაინინგი? Მაინინგი არის პროცესი, რომელიც ხდება შემდეგნაირად. Რაღაც აპარატურული მხარე აქვს ამ ყველაფერს. Მე ხომ არ გეფარები ხალხო იქ. Პროცესი არის შემდეგნაირი. Ნებისმიერი, აი, ახლა აქ დააკვირდით ერთი აპარატი, აი, ეს არის ერთი აპარატი, ასე სიღრმეშია შესული. Მაგრამ, ნუ მანამდე ჯერ ცოტა სხვანაირი აპარატები იყო, აგერ გაჩვენებთ. Da, ესეთი სიმბოლოთი აღინიშნება ხოლმე, ანუ მაინინგის მეშახტეების თემა, მოპოვება, მოპოვება, რატომ არის, იცით? თავისუფალი ხეში, რომელიც არის, ანუ ეს ხეშის პრინციპი, ალგორითმი არის დაახლოებით ალბათობის თეორიის მსგავსი, ანუ რაღაცა თავისუფალი ხეშიდან რაღაც ალბათობით უნდა გამოიცნო ციფრები და სიმბოლოები. Ამას აკეთებს პროცესორი. Იმდენად დიდი მოცულობის ინფორმაცია, რომ ეს პასტა ფურცლით და რაღაც ჩოთკი და კალკულატორით ემით არა გამორიცხული. Ხო და შესაბამისად მაინინგის თემა ზუსტად მოპოვება ის არის, რომ ის გამოთვლა, აპარატურული გამოთვლა რაც ხდება, როგორც კი სწორი ხეში გამოითვალა და დაზუსტდა, ანუ ჩვენი კომპიუტერი, რა ქვია, მაინერი კომპიუტერი ხელს იწევს პულში და ამბობს, რომ მე გამოვიცანი რაღაც ბლოკის ნაწილი. მთელი პული რო უდასტურებს, რომ შენ გამოიცანი, ის არის უკვე საფულის შეგილია გადაიტანო როგორც ფული. მას უკვე ფულის მნიშვნელობა აქვს. Da, ეს არის ჯილდო, ასე ვთქვათ, დაჯილდოება, იმიტომ რომ ამ სისტემამ რო იმუშაოს და ამ ყველაფერმა კანონზომიერად მიუღეს იმ თემას, რაღაცნაირად ვიღაცამ უნდა რაღაც გასამჯელო მიიღოს, ხო? მე მაგალითად შემიძლია მოვიყვანო იგივე ეს ბიტფურის გლდანის იმაზე დატა ცენტრზე, რომ მე როგორც ვიცი, 40 მეგავატია, 50 მეგავატია სიმძლავრე. საქართველოში ყველა კომერციული ბანკების, ყველა სახელმწიფო სტრუქტურების და ასე შემდეგ დატა ცენტრები რო გავაერთიანოთ, 1 მეგავატი სიმძლავრე რო წაიღონ ალბათ არ ამგონია, ხო? შენს გეცოდება ბექა, მაგხელა მეგავატიან სიმძლავრე მთელი დატა ცენტრები ვერ მოხსნია. შესაბამისად, რამხელა სიმძლავრეა ის გამოთვლის და რამხელა რესურს მოიხმარს. აქედან გამომდინარე, აი, მაგალითად ერთი წუთი აქ უფრო პატარას გაჩვენებთ, ადრე როგორი არსებობდა. აი ეს. დააკვირდით, ეს არის, აი როგორც USB ფლეშკა, მაგხელა მოწყობილობა USB-ზეა ჩარჯობილი, USB პორტზე. Და ეს
port replicatorii, e greț odebuli USB portebis. Și e greț comentarii, mi-e tu, ce o da, este tulis. Și e tare, este procesorii. Ho, e sa ahali, asic ce pe bze. Magram, am zis că am utulili argaișul. Ok. Mai rogor, ce ți-i gorsi să hai roga grileba? Condiționeri, zahăr din energie. Ara, ara, condiționeri, care pajre via ghie prost. Schela, schela, ghie, schela, pajre via sugah snien, nu ubera. Mai nere, samuz de șut, samuz de adgradu, sam de uzile. Ara, peri ari reva, ist gacher deva, tu las gacher. Cac zeles? Ano, rogor, ar trebui rumelime pulci, cevriandebi, te impulci, hedaps, danarčeni cevriandebi, da, uite, ozda atieta se cevri, isi ozda atieta se cevri, hedaps, roșu, da, ozda metschele cevri, gacerda. Cevriandebi, scuie, tapta, visahele, da, gacerda. Ti chiar ca tu la gara, da, puli, agara și are, sahal. Ano, rogor, ar trebui, naici, armoid vine, trom, vart, magal, șenobași, ta, aivni dan guac, aivni dan suiva, sila. Ta, sila asta nerta, suiva, patara, ocroz, na tehebi. Rațul prodit sacer zgaut gaut caret, mi tu probe euro croios mova groeb. Ho, anu saceri silas gatareps, silas gatareps, o croios itoeps, e prin tehnologica ce avut. Rațul prodit saceri ga gat gamuli, mi tu promet o croios cripau. Și să am zis, mineri rațul prodit dam zlavria, mi tu prometi alba tobit mo cripau im bitcoineps. Ara, ce am avut timp să-l urmăresc, am zis, arguie careva. Paralel uratar. Anu, pulși, sharingi, ares, că el a spus tanabaru plebian. Și în general, iar tu, ares, ca țar, mai este tanabaru plebaga. Mem gun, ce mi-am luat din tori să-mi țel? Să vă rog, tot ce. IS, Bitcoin miner, USB, da, mi-a dat cu el. Da, internet și gasul la rogora. USB, da. Computerul. Cum anu a magis tavi softie, cra? Magis rochearcho, pic tavi softie, dar rogurt care sa i sara cu ea mai nere greu ert teba. Sar mai nere via zerneti tert teba. Magram a cu USB zer teba. Ta USB ca ușiri, da mere ușeb se zerne ci gard. Da, este tehnologia, romel se cam ușa de gari, cneba vor să te întoarci. Ho. Da, romel și cea de buliac, zogirt și eleva de tip puli. Rași și eleva ca mult. Mem gonia ro gadasaqrelia, magram man tema ra areci, alternativuli valutebis datulis sašvaleba ikneba o. Magre ambobeni, imtoro dges ukve daakhlobit 80-de kriptovaluta, me rogorc vitsa, metan iseti ki ara ro ori kvirisi ro gakhra da khval gakhra da, viso gachta da khval gakhra. Iseti koinebi romlebits, anu imatas tavis tavtavisi algoritmebi akt, magram dobis faktori ara akt. Nu shesabamisat kursi zalien zalien dabalia. Și să vă amintesc, misi cafțelevat arari sa intereso. Da, vi gata am vreau să din ne bismiu, tu când te gândești gilet, să cutare criptovalută și când. Am zis atunci, saciro, programire bicodna, saciro, patara mai nerez de dogma, da, saciro, amena e remarketing irom, vi gata am da gigero, tron, tu când îi puli ai rot. Tu când îi puli, mi vigom e gadahti sa șoaleba. Vedi apir. Hoda, Bitcoin si mitomen dohal hirom, pirveli ho, anushoari ho. Bitcoin se cheile barehla magalitat zapkhulshi midis saubari imaze ramkhela blokis soma 1 megabaiti iqos 4 tu 8 anu ik blokis somaze aris ragat shezgudva ekhla transaktsiebi ise gaizarda soplioshi ro ramodenime tsuti gitsebs dalodeba mains ro 3 4 5 tsuti transaktsiis dalodeba gitsebs kho da adre rom es kvtsodnodao upro dit bloks gavaketebdi dit bloks davner gavdi Ara ușeb, se hlas gaizdeba bloki, dar rogor mai ertmenci mori gdeba halki, ro didi bloki vagzavnut ertmenci. Magram, sva da ușat, igive altcoins, tu ar tu tebi 80 milioniak emisii tone. Anu 80 milioni altcoini nu mai ucere, litecoini poduși. 80 milioni litecoini rodis mai ucere, ba dimes rodis pasi da edeba, ce eleva e hlas 3 milioni davag do sapuleși, da mai gdos da mere șuli șul svetkor ager șuli 16 წლის გახდი და ager შე 5 მილიონი ლაიტკოინი გაკ და ხვალდილით მარსზე რომ მიფრინავ მაგით გადაიხადე ფული ხო ერთება შეიძლება იყოს მაგრამ ნუ მან და ალბათობა იმისა რომ რა ვიცი მე მგონია რომ მაინც ბიტკოინს დიდი მომავალი იმიტომ აქვს რომ უკვე დამკვიდრდა რაც უკვე არსებობს რაც უკვე რეალურია და ხალხს ამხელა პერსპექტივები და ამხელა იმედები აქვს
და ყოველ დღე მე ნიუსებში მომდის, მე აი მეილებზეც დაგიგზავნით ხოლმე, რომ მას ვიზავ გავაერთიანებ. ყოველ დღე დაახლოებით 15-დან 25-30 მაღაზიამდე მომდის სია, სადაც ემატება ბიტკოინების გადახდის საშუალება სოფლიოში. შესაბამისად, ახლა ყოველ დღე ამდენი რომ ემატება, ეგ ნიშნავს, რომ ის მაღაზიები ენდობიან ბიტკოინს და მათი მომხმარებლებიც ენდობიან ბიტკოინს. მარტივია. Так, ეს გადავედით, ასე. აი, გამოყენების გზები და პერსპექტივები. ეს Subway-ის სურათი მოვიტანე, ანუ Subway-ში უკვე კი არა კარგახანი ერთი წელია ბიტკოინით ვაჭრობენ, სამწუხაროდ საქართველოს Subway-ში ჯერ არ არის, მაგრამ ალბათ იქნება, იმიტომ რომ საქართველოს ახლა Liberty Bank-ი ჩვეულებრივად ახურდაებს დაახლოებით 1000 ლარამდე ღირს, როგორც გითხარით. Paybox-ები რომ არის ლურჯი, იქაც აწერია Bitcoin accepted here. Კიდე რამოდენიმე ადგილას ახლა იქნება Bitcoin-ის მიღება და საქართველოს გულის ხო. მეზობელ ქვეყნებში კიდე აზერბაიჯანელებმა განაცხადეს, არ ვიცი შენ გაიგე თუ არა. Bitmanat. აი ეს Bitmanat. У нас будет свой собственный Bitmanat, თქვა კაცმა და ჯერ გამეცინა, მაგრამ რა ვიცი, შეიძლება იყოს, არ ვიცი. ის უპირატესობები, რაც გააჩნია Bitcoin-ს, პირველი და პირველი, გარდა იმისა, რომ დეცენტრალიზებულია, როგორც გადახდის საშუალება არის ის, რომ გეოგრაფიულად თქვენ შეზღუდული არ ხართ. ჩრდილოეთ კორეაშიც შეგვიძლია ჩვენ ერთმანეთს გადავურიცხოთ რაღაცები, თუ სადმე ინტერნეტში გასასვლელი იპოვეთ. ხო, დოლარის დოლარ ჯობია. ეკვივალენტი არა ჯობია. დოლარი სად არ არის მიღებული? ჩრდილოეთ კორეაში შენ როგორ გინდა დოლარი გადარიცხო? მიდი ბანკში და უთხარ დოლარი გადამერიცხეთ ხო? ცდილობიანად გაგიშვებენ და როგორც კა ბანკიდან გამოხვალ, 4 უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი გამოყვება. და საღამომდე ან მიაღწევ, ან ვერ მიაღწევ. კაპიტალის დაგროვება და ინფლაციის დაცვა ზოგი მეკამათება, რომ კურსის ცვალებადობა იმდენად დიდია, მაგალითად დაახლოებით არის ყოველთვის ახლა ამ ბოლო პერიოდში 420, 430, 405, აი სულ 10-20 დოლარი სულ მოძრაობს. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ მთელი მსოფლიო სავაჭრო პლატფორმები ვაჭრობენ. როდესაც ვაჭრობენ, დღეს მოთხოვნა მეტი იყო, ხვალნაკლები იყო, მაღაზიებმა რამდენმა მიიღეს, რამდენმა დღეს არივაჭრა, მაღაზია ზუსტად დამოკიდებულია, ასე ვთქვათ, თავისუფალ ცურვაში არის მიშვებული. როდესაც თავისუფლად არის მიშვებული, შესაბამისად და ეს სწორიც არის, რომ იმოძრაოს კურსმა ასე. ამიტომ ის თემა, რომ ჩვენ კაპიტალის დაგროვება გვინდა 6 თვის განმავლობაში, მე მგონია, რომ არ იქნება სწორი. რომ დაუშვათ 6 თვის პერიოდში ჩვენ კაპიტალ დაგროვება გავაკეთოთ ბიტკოინში. შეიძლება ცოტა მეტია იცოს, შეიძლება ცოტა ნაკლები, ყველა ვარაუდობს ძალიან ბევრი ყოველ შემთხვევაში 2017 წელს რამოდენიმე 10-ეულობით უნდა გაიზარდოს ფასი. 5-ჯერ, 10-ჯერ, შეიძლება 20-ჯერ. მაგრამ ნუ არ ვიცი. თან ისეთი ხალხი ლაპარაკობს ამას, რომ მე მჯერა, რომ ყოველ შემთხვევაში იმის მყარი არგუმენტები არსებობს და ფაქტები არსებობს, რომ ემისია თანდათან ვიწროვდება და ნელდება. შესაბამისად, მოთხოვნა არ იკლებს და პირიქით იზრდება. როცა რაღაცაზე მოთხოვნა იზრდება და რომ წარმოება ცოტა, ფაქტია, რომ მე დახქვეშიდან უნდა გაყიდო, იმიტომ რომ გაძვირდება. აქედან გამომდინარე უკვე ის თემა, რომ ჩვენ ვთქვათ, რამე არგუმენტი არსებობს, რომ ფასი დაიკლებს, მე ვერ ხედავ. თუმცა პრეცედენტი ის, რომ 1000 დოლარიდან რომ ჩამოვიდა 600 დოლარზე, ეგ თემა იყო ზუსტად ჩინეთში, რომ სავაჭრო პლატფორმები გაიხსნა. ჩინეთში ეს დაკეტილი იყო. ძალიან ბევრი ბოროტა ჭორაობს, რომ ბიტკოინებით დიდი კაპიტალის გადატანა მოხდა ჩინეთში და იქიდან მერე გამოტანა. Ну, ეს махинаციები და ასე ვთქვათ, კაპიტალისტური ხალხგამდიდრება უნდა და მარტივად რომ ვთქვათ, ძალიან ყოველ შემთხვევაში მათთვის ძალიან კარგია. შესაბამისად, ის რომ უპირატესობები თვალნათლებ ჩანს პირდაპირ, ეს ძალიან მარტივია. და აქ მე მიწერია კიდევ დონაცია. დონაციის თემაში როგორ არის, იცით, როდესაც დონაციას ვაკეთებთ, ჩვეულებრივი ფიატური ვალუტით, ხო, ვიღაცას რაღაცა ჩაურიცხეთ, შენ ეს ბანკები გადის მაინც, რაღაცა იქ დანაკარგები არის, ამ შემთხვევაში არ არის დანაკარგი. ჩვენ გვინდა 100 ბიტკოინი ჩაურიცხოთ რაღაც ბავშვთა ფონდს, ურიცხოთ ბავშვთა ფონდს 100 ბიტკოინს. იქ ძალიან უმნიშვნელოდ ახლა ცოტა შეჩერდება, გაქრება, მაგრამ ეგ არაფერს არ ნიშნავს,
იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ესაც ის ფი, რასაც ჩვენ ვიხდით. ისიც დონაციის თემაა და სატოში ნაკამოტომ ჩაულებრივად ჩადო ამ ალგორითმში. ანუ ეს ყველა ვიცოდით და ვიცით, რომ ასეა. აქ რამე ისეთი განსაკუთრებული არ არის. ხო, აი ეს ბანკომატების თემა, როცა მეუბნებიან ხოლმე, რომ აბა მაჩვენე. აი მაჩვენე არის ზუსტად ეს. ეს ბანკომატი აი ეს არცვლის ანუ ლოკალურ ვალუტაზე. ის ბანკომატი აკეთებს მხოლოდ რას, იცით, თქვენ შეგიძლიათ ტელეფონით ასე თქვენი საფულეს ხშირად იყენებენ QR კოდს საფულეში. ხომ იცით ხო QR კოდი, რომელსაც მივანათებ ეკრანზე, ჩემ ეკრანზე არის გამოსახული ჩემი საფულის დაშიფრული QR კოდი, მივანათებ ბანკომატზე და იქიდან ხდება უკვე ტრანზაქცია, ანუ ეს ინფორმაცია QR კოდით გადაეცემა დაშიფრულად ბანკომატს. ანუ ის რომ ჩვენ რაღაცა დავკარგეთ, მოგპარეს ან წაგვართვეს, არა. იმ ბანკომატმა იცის ჩვენ საფულეზე მიბმული QR კოდი. მეტი არაფერი. ანუ ღია გასაღებია ესეც, ეს არ არის დახურული გასაღები, არა იმის პაროლი, რომ ვინმე მოგპაროთ. და არის მეორე ტიპის ბანკომატები, აი მაგალითად ეს. ასეთი, ესენი კანადაში დადგეს. ესეთი ტიპის ბანკომატები ლოკალურ ვალუტაზე გიცვლიან მიმდინარე კურსით. ეს შეგვიძლია მაგალითად იმას ლიბერტის კი არა აქვს ბანკომატად შეგიძლიათ სალაროში გადახურებთ, მაგრამ რატომღაც მგონია რომ მალე იქნება ჩაულებრივი ასეთი აპარატი, სადაც მიხვალთ დაუშვათ საფულით მიანათებთ და ბიტკოინს ჩამოგაჭრის და ლარს გამოიტანს იმიდან, რა ქვია, ბანკომატიდან. ჩაულებრივი პროცესი ამაში აფერი ტექნოლოგიური და რთული და რაღაც სასწაული არ ხდება. ხო, სავაჭრო რაც შეეხება ეს სავაჭრო პლატფორმებზე მინდა მოკლედ გითხრათ. აქ MTGOX-ი არ დავწერე სპეციალურად, იმიტომ რომ გაკოტრდა და გააკოტრეს, ფაქტიურად გააკოტრეს, კი არ გაკოტრდა, იქ რაღაც კერძო ინტერესები ჩაერია. შესაბამისად, უკვე არ იყო ისეთი ჯანსაღი დემოკრატიული ბიზნესი და მერე დაიჭირეს, რა თქმა უნდა, ამერიკაში. ასეთი სავაჭრო პლატფორმები მსოფლიოში უკვე ძალიან ბევრია, სადაც ყოველ დილით, ყოველ საღამოს, ყოველ სამუშაო დღეს და არასამუშაო დღეს ხალხი ჩვეულებრივად ვაჭრობს, როგორც ფონდებში, როგორც ისა რა ქვია, რაღაც სხვადასხვა ვალუტებში, როგორც ნავთობით, ისევე ჩვეულებრივად ვაჭრობენ ბიტკოინების გადახურდაებით. სხვათა შორის საკმაოდ საინტერესო თემაა ეს სპეკულაცია ბიტკოინებითაც და სხვა პროემითაც, ვალუტებითაც. იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც მოკლევადიაში მომძალეთ. მოკლევადიან პერიოდში შეიძლება ტრენდი დაიჭირო ისეთი, რომ რაღაც კაპიტალი უცებ დააგროვო. თუმცა შეიძლება მე უცებ ფორექსის თემაა წმინდა და ეს ხალხი ვინც ვაჭრობენ ყოველ დღე, ასე ვთქვათ, ცოტა პირობითად რო ვთქვათ, ესენი ადგენენ კურს. დღეს რა კურსი იქნება? თუ რომელიმე სავაჭრო ბირჟამ ძალიან ბევრი იყიდა, იმ დღეს ცოტათი გაიზრდება კურსი. ან შეიძლება. თუ რაღაც დიდ საწარმომ დაიწყო თავის პროდუქციის გაყიდვა ბიტკოინებში, შესაბამისად მიაწყდება ხალხი პროდუქტს გაიტანს და იქ გადაირიცხება ბიტკოინები. შესაბამისად კიდე გაიზრდება კურსი. ან ხვალ თუ იმ ქარხანამ უარითქვა, რაღაცა პერიოდი ცოტახანი დაიკლებს და ძალიან უმნიშვნელოდ ასე მოძრაობს ეს კურსი აქეთ-იქით, იქიდან გამომდინარე, რომ თავისუფალია. არც ერთი სახელმწიფო მასზე მე მგონი რომ ზემოქმედებას ვერ ახდენს, ვერც ერთი. ყოველ შემთხვევაში ასე ღიად და პირდაპირ ვერავინ ვერ ამბობს, რომ გუშინ საფრანგეთმა რაღაც კურსზე ზემოქმედება მოახდინა. გამორიცხულია. ხო, სანამ ვიქტორინაზე გადავალთ, მე მინდა ხოვოთ კითხვები, თუ გაქვთ რამე. ვინმეს რამე კითხვები გაგვაჩნია? აბა გისმენთ. რისკით არ უნდა მოხდეს, არსებობს და არის. საერთოდ მსოფლიოში უახლოესი რამოდენიმე ასეული წელია, რაც ტექნოლოგიები განვითარდნენ. ისტორიულად არის ის, რომ კრიმინალური სამყარო უფრო უსწრებს ტექნოლოგიურ განვითარებით სამართალდამცავებს. ეგ დიდი ხანია აღიარებულია, სანამ კარგ ავტომატს პოლიციელებს დაურიგებენ, ის უკვე განგსტერებს აქვთ. სანამ კარგი ასაფეთქებელი ნივთიერება რაღაცა აქვთ, ლაზერი რო განგსტერების ინტერესებს, ხო? Ну, იქნება ასე და რა ქვია, დამნაშავეს კიდე დიდათ არ აინტერესებს ბიტკოინში გადაუხდიან იმას თუ რა ქვია, ფოლგებში. თავარია ამან იმ რეალიზაცია მოახდინოს და ის რასაც ამოიღებს, იმით კიდევ ერთი პარტია იყიდოს დამატებით.
შეიძლება კიდე გამრავლოს. ანუ მაგის თემა ეგ არის, სხვა არაფერი. შესაბამისად, აქ თუ ის თემა არის, ეხლავე, აქ თუ ის თემა არის, რომ რითი გადავიხადოთ, ეს ამის ბრალი არ არის, რითი გადაიხადო. ბრალი ის არის, რატომ ვრცელდება და როგორ უნდა შევწყვიტოთ ამის გავრცელება. მეტი არაფერი. გისმენ? დღესდღე პროცენტულად მაინც ყველაზე დიდი მიმოქცევა ნარკოტიკების და იარაღის არა, არა, რა სხვა. არა. აქ თემა რა არის, იცი, თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ მთელი ბიტკოინების მასა, მთელი ბიტკოინების რაოდენობა იხარჯება იმაზე და იმ ტრანზაქციებზე, რომ ნარკოტიკები ვიყიდოთ ერთმანეთში, ეგ არა. აქ თემა ის არის, რომ ამ ბოლო პერიოდში, ბოლო ორი წლის პერიოდში იგივე დაუშვათ 10 ტონა ნარკოტიკები უნდა გაყიდულიყო რამდენ მილიონ დოლარში და გაიყიდა იგივე რაოდენობით ბიტკოინში. ანუ ჩაანაცვლა, იმიტომ რომ მაგას ვამბობ, კრიმინალური სამყარო უსრებს ტექნოლოგიურად იმას, რა ქვია, სამართალდამცავებს. და ზუსტად ეგ არის ჩვენი პრობლემა, რაც შეიძლება მალე სამართალდამცავებმა უნდა შეისწავლონ ეს ტექნოლოგია და რაც შეიძლება მალე უნდა დაბლოკონ დაუშვათ იმისი ნარკოტიკების გაყიდვა. თუ არა, იმან თუ წავიდა ნარკომანმა და გამბურგერები იყიდა, ჭამოს ეს გამბურგერები, ვინ უშლის? არც არავი. შესაბამისად, აქ თან რა არის თემა? ანონიმურია და ვერ მიაგნებ ვინ სადგან, როგორ ვერ მიაგნებ, რას ვერ მიაგნებ. ეხლა მე თქვენ ანონიმურობის? არა, მთავარი არხი არის დეცენტრალიზაცია და არა ანონიმურობა. პირადი ინფორმაციის უსაფრთხოება თქვენი საქართველოს ბანკის ანგარიშზეც არის. არა. თუ ნარკოტიკს იყიდით, ნარკოტიკს თუ იყიდით, ეგ უკვე დანაშაულია. პროცესი გაყიდვა. ხო. მაგრამ თვითონ მე ბიტკოინში ხო, ბიტკოინში იყიდით, დოლარში მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თვითონ პროცესია დანაშაული. პროცესი არ დანაშაული. კი ბატონო. მაგრამ მე არა. რომ არ უნდა კონტროლდებოდეს? არა, არა. არ უნდა კონტროლდებოდეს. მაშინ როგორ? მაშინ თარეზე უნდა ცხოვრობდეს და საკუთარი ინტერნეტი მქონდეს. რომ ვერანაირად მე თუ რაღაც ვიცი, თქვენ ხოიცით, იმანაც ხოიცით. ტექნოლოგია თუ ვიღაცა მიცის, იმ ტექნოლოგიის ინტეგრაციას გააკეთებს. მე კერძო პირველად და ყიდულობ არ ყიდულობ ნარკოტიკებს, სას ყიდულობ. კი ბატონო. ეს ინფორმაცია გაჟონ. თუ ვიცი რომ ნარკოტიკის ყიდულის ინფორმაცია გაჟონ, მე ხო აღარ მექნება ნდობა ამ ბიტკოინის მიმართ. არა, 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 ეგ არაფერ შუაში არ არის. ბიტკოინის მიმართ ნდობა, ეხლა ხო აღვნიშნე დასაწყი. ბიტკოინის მიმართ ნდობა ის კი არ არის, რომ ტრანზაქცია მაქვს ანონიმური. არა. არა, არა, არა. თავ ეგ ჩადებული არის, მაგრამ ეგ პახოდუძელა მოყვა, თუ ასე ვთქვათ. თუმცა მთავარი კი ბატონო, იყოს მნიშვნელოვანი და კარგად იყოს. არ უნდა ისწავლოთ ეს, ანუ ერთი არა, არ გეთანხმები. ეს თანამშრომლობა მაგის სერაციის უფრო გარანტიას გადმოს, არ გამომჟავებს. მოდი ასე ვთქვათ. თქვენ რომ საქართველოს ბანკიდან ფულს რიცხავთ 10000 ლარს მეზობელთან, ხო? ხომ არის ანონიმური, მეტნაკლებად და დაცული თქვენ. ანონიმური არა, დაცულია. რომ თქვენი პირადი ინფორმაცია არ უნდა იქნას გამჟღავრებული იქამდე, სანამ გმირთა მოედანზე ტერაქტს არ მოახდენთ. როგორც კი გმირთა მოედანზე ტერაქტს მოახდენთ და გაღიარებენ ტერორისტად, ყველა თქვენ ანგარიშებს მოყვება სპეცსამსახურების დაკვირვება. ამოყრიან ყველაფერს. ეროვნული ბანკიდან დაწყებული მოყვება. სორია, ესეც უნდა იყოს. ანუ ადამიანის საზოგადოების მიუღებელია, იმას არც ბიტკოინი უნდა მისცე და არც ჯოხი და არც ნაჯახი. როგორც თუ არ ვცდები ამერიკამ, მე მგონი უარი უთხოვ შეშროებას ესეთი პერსონალური ინფორმაციების გაცემა. მე არ ვეტყვით, იცი, არა. ეგ Apple-ის кейსიც არის, ხო, ნუ ეგ კორპორაციამ რო სახელმწიფოს ვარ უთხრა, ეგრე არ უნდა განიხილოთ. აქ არის რომ უბრალოდ კორპორატოკრატია, რომელიც უფრო ძლიერია, სახელმწიფოს უთხრა აქცეს არ მოხსენ, ასე უნდა განიხილოთ და არა ის. და ვის უნდა მიმართოს? მოდით ასე ვთქვათ, კარგი. ჩვენ მეოთხე სამართლო ვის უნდა მიმართოს, რომ გამიშიფრე, გამიხსენი გადარიცხვებია? ხო, აი ეგ არის თემა. არავის არ არავის არ უნდა მიმართოს. ან ინფორმაციის გამსვლა უარის თუ რეგისტრაციაც არ არის, სასაცილოების რამდენიმე წლის წინ არის ხო NSA-ის უფროსი რო იძლევს და სენატში და ვინმეს მეილებს ამ იმას თუ უყურებდით და არა არც ერთი არც ერთი და მე ეს მოვდენი გამოდო თუ რომ თემსოფიოს უსმენ და ყველა ტრაფიკს აანალიზებს. ხო, ტრაფიკს აანალიზებს შეიძლება პროვაიდერმა ტრაფიკი აანალიზო, კი. პროვაიდერმა ყველაფერი ამ ოტიტო თელი ინფორმაცია შენი პირადი რაც არის სატელეფონო ლაპარაკები, მეილები, ჩეტები, ყველაფერი, ანუ მე კონფორმ. ხო, ფინანსები, სარგინახლება. კი ბატონო.
ინახება რომელიღაც მე კითხავე 2 წლის წინ არ ვაკაც თვითონ ერთი ადამიანის იმედი წარგაგვიცნია ხო ნუ ახლა ადამიანმა მოიტყუა და რა ვქნათ ვენდოთ ამიტომ არის მაგას გეუბნებით რომ ბიტკოინის ფუნდამენტი არის მათემატიკა ადამიანის ნდობაზე არ არის ეს მე არ ვენდობი ადამიანს მე არ ვენდობი ჩემ ბანკს კი მეუნება რომ რეკლამაში მენდეო მაგრამ როგორ ვენდო არ ვენდობი მონკლას და არ ვენდობი ხო რა ვქნა ფაქტი მაქვს ფიცი მწავს ბოლო მაკვირვებს რაღაცა ისეთი ელემენტარული შეცდომა დაუშვეს რომელიც არ უნდა დაეშვათ მესმის რომ ადამიანური ფაქტორია და ის გოგო ოპერატორი იდგა ტირო და სალაროს უკან რა ვქნა ხა იმის წარმლი ჩემ შეცდომას ვერ ასწორებს თორა სამ ტირალას მოვიყვანდი სამეგრელიდან კიდე და იტირებდნენ მაგრამ არ ასწორებს აი დახეთ ახლა თქვენ ხედავთ ბლოკჩეინს და ეს საიტი ეს ბლოკჩეინ ინფო რომელიც აჩვენებს მსოფლიოში ყველა ტრანზაქციებს ამ წუთას ბიტკოინში ყველა ტრანზაქციები რაც მიმდინარეობს თქვენ აქ ხედავთ ნათლად ეს არქივდება სადმე კი ბლოკჩეინში არქივდება თქო რარი გეოგრაფიულად რომ როგორ არის იცით არა ეს ყველაზე მეტი ტრანზაქციის კონცენტრირება გეოგრაფიულად არ არის ემან ცოტა პატარა ტყუილია ანუ ცოდვინრობის მომენტია მეც მასე მეგონა ანუ რომ დააკლიკებ და გახვალი გეოგრაფიაზე ხშირ შემთხვევაში გიჩვენებს ჩრდილოეთ აფრიკას და ეგრე არ არის იქ გადის ცენტრალური კაბელი ეს ტრანსატლანტიკური ხო და იქ აგდებს რა მისამართ თუ არა ეგრე არ არის აი დააგვირდით ციფრებს 1 ბიტკოინი 45 ბიტკოინი 7 35 ბიტკოინი ეს 00 აი ესეთ 00-ებს როცა აგზავნის ხშირ შემთხვევაში ბოტებია ეგენი ბოტები როგორ არის იცით ერთმანეთში ვაჭრობენ რაღაც გადაიხსნებს და აი ბოტები თუ დააპროგრამე და სწორედ დააპროგრამე წამოწები კანარის კუნძულებზე და ისინი შენს მაგივრად მუშაობენ ეს ტრანზაქცია აღარ გამოჩნდება გამოჩნდება რა თქმა უნდა ყველა ტრანზაქცია გამოჩნდება აბსოლუტურად ფიქცია არის ოკეი ბოტები ერთმანეთში ვაჭრობენ როგორ არა სხვადასხვა პლატფორმის ბოტები ერთმანეთში ვაჭრობენ უბრალოდ ისა გეპები გაქვს დაყენებული კურსის მანიპულირების საშუალება ვერა ვერ მანიპულირებენ იმიტომ რომ დიდი ბირჟები გაცილებით მეტმოცულობით ვაჭრობენ ვიდრე ბოტები ანუ დიდი ბირჟების ეს არის ბოტები რომლებიც მანიპულირებენ დიდი ბირჟების არ არის ცი შეიძლება დიდ ბირჟებშიც არის მე მგონია რომ არის მაგრამ როგორც ასეთი მაგხელა კურსები მაგდენს ვერ იზავენ იქ უფრო სხვა თემებია საინტერესო და ეს ასე ვთქვათ ტილაობაა მაგათვის არ უღირთ ანუ ესეთ რაღაცები რომ მათ მაგეთონ არ უღირთ ხო და შესაბამისად აი ხა ყოველ წუთას გარბის აი მისამართები აგერე რამოდენიმე წამში რამოდენიმე მისამართი გარბის დღეს რაღაც ცოტა ტრანზაქციები ეტყობა კვირა და ხალხი ისმევს თუ არა 127 ბიტკოინი და 45 ბიტკოინი და 100 ბიტკოინი და რაღაცე ეს 66 28 ერთი კითხვა მის და აუ შეიძლება თავიდან კიდევ ორი გამისაგები შემოვიდი 21 მილიონი ბიტკოინის გამოშვება შეგვიძლია ხო ეს დათვლა დიახ და ეხა ხო ხედავთ 45 გადაიცხა და 100 გადაიცხა მე რა ის კი არ გაქრა მე რო ჩაგერიცხეთ 5 ბიტკოინი და მას რო 6 ჩაურიცხეთ ის ჩემგან გავიდა 11 თქვენთან 11 დაჯდა თქვენ ამა თითო დაურიგეთ ის 11 ისევ გაიშალა კი არ გაქრალა კი არ დამატებია ანუ მაინინგის თემა რო ახალი ბიტკოინები მივიღე ის სხვა არის მაინინგი არ არის ეს არ არის მაინინგი ვაჭრობა ესე იგი მარა ხო ეს ჩვენ ვიღაცა ითვლის არა ამას და თავისაფოლოში აგდებს და არა ამას არ ითვლის ეს გათვლის პროცესი არ არის ეს არის ერთმანეთში გადაგზავნის ეს გადაგზავნის პრობლემა მაინინგს არავინ არ გიჩვენებს ერთ-ერთი ტელევიზიის თანამშრომელი მივიდა არ მინდა ახლა ვთქვა ცნობილი ტელევიზია მივიდა ბიტფურში და ბატონო თქვენ დღეში რამდენს ითვლითო მაინერებში ეკითხება ეგ იგივეა რო სახ ჯიბეში ფული რამდენი კიდევს მითხრა ეგ კომერციული საიდუმლოება მაინინგი კიდევ რამდენი წელი იქნება აქტუალური რომ მე მგონია რომ 2020-მდე ალბათ 3 წელი 4 წელი ხო აი როგორც თქვი რა 3-4 წელი მე ისე გართულდება ეს მიმართულება გამომშავება მოხდება ეს კრიზისი ხო და ხდება ხოლმე ტრანზაქცია ხო ის თანხები რაც ჩვენ გვაქვს ერთმანეთში გავცვლით ანუ 21-ში შესრულდება 2020-ის არა 2000 მაღალ დონეზე ვინც არიან ის აუ დიდი მაინერები ანუ რთულდება ამოცანა რთულდება ყოველ სასრულობა მაგრამ ბოლომდე უსასრულობა არ არის ალგორითმში სასრული აქვს ერთადერთი თემა ის არის რომ საუკუნე ჭირდება კითხვა მაშინ 21 მილიონს სრულად გამოიმუშავებდა ყველაზე 2140 წლამდე ყველას კარგად მოგვასწრო ღმერთმა და ნახავთ თუ არ გამოიმუშავებ ისე კარგად შეიძლება დატა ცენტრი მარსის მეხუთე კუთხეში იდოს უბრალოდ და ეგ იყოს კვანტური კომპიუტერს აიტანენ დადებენ დატა ცენტრს გააკეთებენ და გამოთვლიან ეგ არის და ეგ მეტი არაფერი ისე ახალ სისტემაზე გადასვლა ყოველთვის ხდება დიდი კრიზისი და
ანუ უნდა ველოდოთ რა ვიკრიზის, რომელი იყვიან არ გაამართლა ძველმა მიდუმან. აქამდე საჭირო ახალი და ახალი იქნება ეს. საქმე იმაშია, რომ ეს ხომ კაპიტალი გვაქვს არა? Ხო და კაპიტალი რო გვაქვს, მე მაგალითად, ჩემი ახლა დიდად შეიძლება აფერი იმათთან შედარებით, მაგრამ მე და ჩემნაირები შევიკრიბები და ვეტყვით ხალხო კაპიტალს ნუ გვიკარგავთ. Და ეს არ არის გეოგრაფიულად, რომ საქართველოს თავისუფლების მოედანზე გავაკეთოთ მიტინგი. მთელ მსოფლიოში მიტინგი უნდა გავაკეთოთ. კრიზისი იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბუნებრივად დაკარგავთ კაპიტალს. ვერ დაკარგავთ ძალიან ბუნებრივად. საქმე ციბაში რომ მაქვს და ვიღაცაც უსტილობს სამართვას. Ara, თავისით არ გაუფასურდა წამართვი. Ან მაიძულებ რომ წამართვა და სანამ მაიძულებ მე გეწინააღმდეგები. Საქმეც მაგაშია რომ მაიძულებ რომ წამართვა. Ай როგორც ოქრო ვალუტის სისტემა გადავიდა დოლარის სისტემაზე, ხო? პირველი მსოფლიო ომისა და მეორე მსოფლიო ომის შუალედში. ესე უნდა იყოს საერთოდ. Ара, იქ იყო ოქროს თვითონ ნივთიერების, ხო? რამდენი გემი ჩაძირეს ხალხოში, რამდენი მოიპარეს, რამდენი აფრიკაშია დღესაც დამარხული. Ანუ თვითონ ნივთიერება გაქრა. Так როგორ გინდა გამიქრო კრიპტოსაფული, რომელიც მე კომპიუტერზე მაქვს მიმული და ეს ბლოკჩეინში. Ანუ პირიქით ამაზე მოხდება გადასვლა. კი. ამაზე მოხდება გადასვლა იქ. ბავშვობა ძალიან მიხარე, გარკვეული თქვა რომ კაპიტალიზმი აღარ შეესაბამება ჩვეულებას და ითხოვს ახალ რაღაცას და მე რა თქვი ზუსტად ბიზნესმენმა და კაპიტალიზმმა რომ მომავლის ეკონომიკა იქნება გეგმიური, განაწილებადი საბჭოთა მსგავსი. ეს უკვე დიდი ის არის ნამიოკი ჟარგონზე რომ ვთქვათ ფინანსური კი. მაგ განანაწილება გარდაუვალია ჩემი გარდაუვალი. განსაზღვრული ოდენობა პულის 21 მილიონი შესაბამა გეგმიურ ეკონომიკას, ხო? ხო, თუმცა სოფლიო კაპიტალისტვის 21 მილიონი იმდენად ცოტაა, რომ ყველა ვარიანტში სატოშებზე გადავალთ, ყველა ვარიანტში. ის 1.1000 დოლარი შეფუთი. კი, მაგას ვამბობდით ახლა ზუსტად ეგ თემა იყო, რომ სანამ ჩინეთმა გახსნათ ხო? ეს რა ქვია, სავაჭრო პლატფორმები. ერთ შვენიერ დღეს უცებ გაჩნდა და კარგით, მაშინ მოდით. რახან კითხვები აღარ არის. ყველა საინტერესო თემაა, მე მგონი ვიქტორინა გავაკეთოთ. მილიონი. მილიონს ურიცხავ პირდაპირ დღეს. Ну, რამდენიც იქნება, რაც, მაგრამ შეინახეთ ეგ მილიონი, ერთ-ორ წელიწადში კარგად გამოგადგება. დავსვა ოთხ კითხვას და როგორ არის, იცით? აი, ანკეტა ხო შეავსეთ ყველამ, სახელი გვარდა მონაცემები. კალამი? იქით ხომ არ არის ერთი კალამი თავისუფალი, აი. უნდა დააგროვოთ, მე მგონია რომ უნდა დააგროვოთ ჩემი აზრით, იმიტომ რომ გაქვთ კალამი? დოლარი უკვე გასულა. ეს ჩვენთან იდეა არის, რა, მაინდამაინც აქტუალური თორე ევროპაში და ან სერიოზულად შეშავო. კი. ხო, ეგ ცოტა ხანი იყო ძალიან. აი, მე მგონია რომ აი წელს იქიდან გამომდინარე რომ ემისია წდება რა, ნელ-ნელა ემისია რომ ცირდება, ყველა ვარიანტი შეიძლება. უბრალოდ დღეს რომ გაჩერდეს ემისია, იმდენ ხალხს აქვს ეს და იმდენი ხალხია ჩართული ამაში, რომ იმ ხალხის იგნორირება შეუძლებელია. ხო, აი უბრალოდ ბლოკჩეინის საიზერო გადახედო, უწყვეტლი მიდის ტრანზაქცია. სულ ტრანზაქცია მიდის, სულ. და აბა რა ვიცი რატო. აი დააგვერდით. ოღონდ ეს ანკეტას რო გადმომიგზავნით, მე ასე გადაკეცეთ. მეც ქვედა ნაწილი ჩანდეს და ზედა სახელი გვარი არ ჩანდეს, რომ მიკერძოებათ არ გავუშვათ. ანუ მე სწორი პასუხები ვიცი და რომ ვაღიარო გამოვაცხადოთ აქვე ვინ არის სწორი პასუხის მფლობელი, სწორი ანკეტის მფლობელი. დააკვირდით, ეს კითხვა იქნება და კითხვაში იქნება 4 პასუხი. რომელი პასუხიც იქნება პირველი A, პირველი შესაძლოა A B C D, რომელიც იქნება იმის გასწვრივ უბრალოდ მიუწერეთ ლათინური ამბანი. Multiple choice კითხვის შესაძლებელი? როგორი? მოიგე. ასე შესაძლო ვარიანტები იქნება. ხო. ერთ-ერთი პასუხია სწორი. ხო, მალტიპო, მართალია, მე ვერ გავიგე უბრალოდ რა თქვი. დავიწყო? თუ ჯერ არა. მსათ ვარ. აი ბატონო. კალამი არ გვაქვს? აი. აი. არ წერს. მეტი კალამი არ არის, ხო, მაგეთკენ, ხო. ო, მეგეც არ წერს. აბა ვკითხოთ. კალამი არ არის. მეტია. მეტი აღარ არის. კონცელი ის როგორ. ფანქრები მოგვეცდა.
Da, da, brunet, ce am de. Hai, visarac, scalam pancreps da urigă. Aket? Ager. Ager. Mașin da uitzot. Da, acordit? Sapa, șarșan, șa parlamentul arcev nebistros, mohta ert sa intereso pacti. Sa agitație, da finanțe bistui, sa ert ert ma, a se ducat, kalakis merma, cam o ihenă, tavisi, sa parlamentul arcev nebistros, parlamentul mohta iscații, sa agitație programis, da sa finanțe blat, bitcoin nebi. Anu, bitcoin și mii, o să ducat donația, da, și am de sa reclamă companii, zgada ugada bitcoin nebi. Romel cu ecana și iho, es pacti. Da, vin, iho, amis, ați văzut inițiatori. Otri șe s-a zlupat suhida, ne-i BCD, acșele barciandes, cargata me, m-am aglat sau ichit. Pirveli, pasuhi ei, cineti. Cineti, iho, iupen sun lu, tu SSM, oni cinet ei. Meore, Japonia, Satoshi Nakamoto, pi. Șemdegi, mesame pasuhiari, se, Suedeti, Matias, Sundini. Esari si pasuhida, meotre de, Germania, Liechtenstein, Romeli pasuhi aris ori, pirveli zgasuri, da țaret latinuri asu. Am pasuhse, sore tu gasem, am kitkhaze, sore tu gasu pasuhs, ora 50.000 satoshi uke jibeshi gapt. Meotkhedi, milionis meotkhedi. Kada vide chemde kitkhaze. Kho? Kitkhaze chemdegi. Romel ქვეყანაში და რა ბრენდი საათები იყო გაყიდვადი ბიტკოინით. Იყო იმიტომ რომ მას სხვა მიზეზის გამო დაახლოებით ერთი თვის წინ შეუჩერდა რაღაც სხვა საწარმო პრობლემა ჰქონდა რა თვითონ საათის წარმოებაში. Მაგრამ ისევ გააგრძელებენ. Ei, რუსეთი რაკეტა, ესე საათები იყო ხოლმე რაკეტა ეხლაც არის. B, ჩინეთი, Beijing Watch. C, შვედეთი, Tiso. Და D, ინგლისი. Rolex. Da, ce trebuie să facem? Ce trebuie? Aram gonia. Aruit. Aruit. Ce e leba? Miniște baro, se rupa să ce e leba? Tu e liaru, ce e gonia, ce e stomaș. Ori varianti e man. Kitwa numeri ori. Tavțare, tu e gonia. Kitwa numeri sami. Romel ქვეყანაში დაიდგა პირველი ბიტკოინ ბანკომატი. Და რომელ ქალაქში უფრო სწორედ? A პარიზი, B ჩიკაგო, C ტოკიო, D ვანკუვერი. Რომელ ქალაქში დაიდგა პირველი ბანკომატი? თავიდან? A პარიზი, B ჩიკაგო, C ტოკიო. D. Vancouver. Ertiți o tici na kit hoți da obrum de biro, ce-mi tu sați moviniș, nu? Da, mi-au trecut fa. Romel, laptop, armă e belma, pirmel, maganat, schada, automobil, bizgah, doar ze bitcoini s-a șoale bit. Mihol, bitcoin, automobil se credit. Pirueli, ei, Lada, nu Jiguli, ia pe care s-a luat ertu Bitcoin, adică. B, Toyota, C, Lamborghini, da, D, Bentley. Ei, mașini pe vreo Bitcoin, ne bine, da, ima sens. Am Lamborghini, am Bentley. Movnișnot, movnișnot, arui la paragot.
ვინც პირველი სწორ პასუხს ჩამობარებს 1 მილიონი შავურუცხო. Помните? О, мале ჩამობარეთ, მაგი. მილიონი წამოვიღე. Ага. Рато. Ара, ара, анкета უნდა შეავსოთ, ისე მილიონს ვერ მიიღებთ. ვის უნდა მილიონი, ეგრე არ არის. Аба კიდე ვის უნდა რომ უცებ ჩამობაროს? შეავსეთ თან. შეავსეთ, კარგი. Ара, შეავსეთ. ისე ჩაბარება არ მოს. Дари. Марто пасухები არა, მთლიან თუ და შეავსოთ. აგერ. გათხოვებ ჩემს. ახლა ველური კითხვა უცხოელია. Ара. შეავსეთ, რამდენი შეგიძლიათ. Კიდე დარჩა ანკეტა ვინმეს? ეს სატოში დაგამოტო, რატომ მიაწერეთ პირველ ბიში? შეიძლება ასო არ იცოდით სწორედ რომელი იყო? შევამოწმებ მაინც. სატოში ნაგამოტო არის B. ხო, B გიწერია. რომელი კითხვა? აი პირველი ზუსტად. კიდე არის ანკეტები? ესე იგი, ერთი კითხვა მაქვს, ისეთი პროვოკაციული, რატო არ გამწარავი პასუხი, კაც? მე გამინტერესებს თქვენ ერთხელ აი ქალაქ პრეზიდენტი. მე სხვა რაღაც აქცენტს იმაში. იმიტომ მაგა მეორე. ეს სწორი პასუხებია? არა, ეს ვიღაც პასუხები ერთ-ერთი. სი, სი, ისო. ხო? ხალხო, მილიონი არ დავარიგო ხალხო. ეს არის მეორე კითხვა. წავიკითხავ თუ გინდა. რომელი საათი იყიდებოდა ბიტკოინებზე? A რუსეთი რაკეტა, B ჩინეთი Beijing Watch, C შვედეთი Tissot, D ინგლისი Rolex. ამ კითხვაზე არავინ არ მიპასუხა. Სწორედ. ალბათ სერესა. რაკეტა. არა, ნუ რა რა ვქნა, ძალიან მინდა მილიონი მაქვს წამოღებული და არ მარიგებინეთ. სამწუხაროდ მეტი არ არის ხო ანკეტები? არავინ რაკეტა რო არ დაასახელეთ, რა ვქნა ახლა მილიონი როგორ მოგცი? რაკეტამ გამოაცხადა, რომ მე ბიტკოინებზე ვყიდი, კარიმესო და მერე მიადგა რუსეთის ნალოგები. რას ლაპარაკობ, რას მე დაიბარეს გუბერნატორთან. და გუბერნატორს აჩუქა საათი. და ზემოდან ეწერა ბიტკოინის ჰოლოგრამა ქონდა ციფერბლატ. და იმახ მაღარა მოიღო. და ღიდეს და ღიდეს. ანუ ეს რომელი იყო მანქანა? ლამბორჯინი. კი. ბანკომატი? აი გეტყვით ახლა. ბანკომატი კანადაში დაიდგა პირველი, ვანკუვერში. ვანკუვერში დაიდგა. რა ვქნა, ეს ორი პასუხი ვერ მივიღეთ, თორემ ალბათობის პრინციპით რომ დავარიგო ის მილიონი რაც წამოვიღე, მერე დამიჭერენ, იმიტომ რომ მაგაზე ლიცენზია ჭირდება საქართველოში. თუ ლიცენზია არ აქვს, ლოტარის ლოტოტრუს ვერ ჩართ. სამწუხაროდ. ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვნახე, ახლა კიდევ ერთხელ გადავამოწმებ, აბა. ეტალონი უცებ ჩემთვის მოვინიშნე. CAD. ეი, არავინ არ მიპასუხა მეორე კითხვაზე. რატო არ შეიძლებოდა რაკეტა გაყიდულიყო? ო, ნუ ზღან ისეთი საუბარი იყო, ისეთი ლოტოს ალაფს. ხო, ეგ იყო შარშან სხვათა შორის. არა, მარცეთი პასუხი არ მაქვს. მარა არა უშავს. თქვენ მეილებს დავიტოვებ მე, მე ახლა ვამზადებ ერთ კარგ წიგს.
დამწყები ბიტკოინერებისთვის და ყველას გადმოგიგზავნით. დაახლოებით მარტის ბოლოს იქნება ეგ წიგნი მზად და PDF-ად გადმოგიგზავნით მაგას, ასე ვთქვათ, საჩუქრად, რომ არ დაგწყდეთ გული მილიონზე. კარი? რომელი? გეტყვი აგერ. შვედეთში მატიას სუნდინმა იყო ეს მერი, ქალაქის მერი იყო, რომელმაც მოიგო საპარლამენტო არჩევნები. სატოში ნაგამოტო არ ყოფილა არც ერთ არჩევნებში. აქ მომინიშნა რამოდენიმე სატოში ნაგამოტო და გეუბნებით, რომ ხალხო სატოში ნაგამოტოს ვინმე თუ იპოვით, რამოდენიმე მილიონ ბიტკოინს მიიღებთ. ერთ კი არა, რამოდენიმე მილიონ ბიტკოინს მიიღებთ. უბრალოდ თქვენც უნდა გაქრეთ მალევე. თორემ ერთი 4 ქვეყნის უშიშრობა ეგრევე გამოგეკიდებათ. შესაბამისად ცოტა ფრთხილად იყავით, ვინმეს რო გაეცნობით, თუ ხელი ჩამოგართვათ სატოში ნაკამოტო, ცოტა კარგად დაფიქრდით. ვიცრო თვალები აქვს თუ არა. სხვათა შორის იყო ერთი 3-4 თვისი იყო ნიუსებში, ავსტრალიაში იპოვეს სატოში ნაკამოტო, მართლა სატოში ნაკამოტო, მართლა პროგრამისტია, მაგრამ ბიტკოინს ხორბაში არ ქონდა გაგებული. ეგრევე მიადგენ დაზვერვის სამსახურის თანამშრომლები, აიყვანეს, აიყვანეს, დაკითხეს, მოკითხეს, მოკითხეს და სამ დღეში აღიარეს, რომ არაო, ამ კაცო გონზე არ არის ბიტკოინების. კი არის მათემატიკოსი და კი არის პროგრამისტი, მაგრამ არის აღიარებთ რომ არის სატოში ნაკამოტო ქონია ძველი სახელი გვარი, სანამ ავსტრალიაში გადაიკეთა იაპონელი. აქ რაკეტა, რუსეთმა გამოუშვა რაკეტა და ძალიან კარგად გაიყიდა ბიტკოინები სხვადასხვა. ეს ფრანგი მარკეტოლოგი ყავდათ, ეხლაც აყავთ რა, დამავიწყდა მაგის გვარი და იმან ასე ვთქვათ ინოვაცია გააკეთა, რომ მოდით ასე გავაკეთოთ. პირველი ბანკომატი დაიდგა კანადაში, ოფიციალურად, ვანკუვერში. და 1-3-4 დღე მეზობლებმა გარშემო ასე ყავის აპარატები მოუდგეს. არ იყიდებოდა არაფერი ბანკომატი. აქ ლამბორჯინი. შეგიძლიათ დღეს იყიდოთ ლამბორჯინი, დღესაც იყიდება ბიტკოინზე ჩაულებრივად. მე შემიძლია გაგიხსნათ საფულე, სადაც გადაახურდავით ბიტკოინებს დოლარიდან ბიტკოინში და მე ლამბორჯინის იყიდით, უპრობლემო. არანაირი შეფერხება არ არის. ეგ ისეთი კითხვა, სატოში ნაკამოტო თუ გაიგეთ სად გაქრა, დამიჯერეთ მოგიწევთ გაქრობა. მოგიწევს გაქრობა და ჯობია არ იცოდე. კოდის რევერს ინჟინირინგი რო გააკეთეთ მე საპრობლემოში დასწრადაც ერთი ადამიანი მაგას პროსტეიცი. მეთი ადამიანი ვერ დაწერდაო მართალი. ანუ უცხო პლანეტელი უნდა იყოს. ანუ უცხო პლანეტელია. დიდ მადლობას მოგახსენებთ ხალხო, თუ რამე საინტერესო კითხვებია, მადლობთ.